BMG წარმოგიდგენთ. მშვიდობის, ეს საქმიანი დილაა, მე გიორგი ისაკაძე ვარ. გუშინ საღამოს ძალიან საინტერესო ინფორმაცია და ვიდეო ერთად გავრცელდა. ბულგარეთის ვიცე-პრემიერმა სრულიად რუსეთის კათოლიკოს პატრიარქს საჯაროდ კგბ-ის აგენტადაც მოიხსენია და მიმართა ბულგარელებს, რომ მილიონერი კი არა და მილიარდერი კათოლიკოსი კირილის მოსმენა შეწყვიტონ. ბულგარეთის მთავრობის ერთ-ერთმა ხელმძღვანელმა ეს რუსეთის პატრიარქის განცხადების კომენტირებისას გააკეთა, რომელშიც ის პატრიარქი კირილი ამბობდა, რომ ბულგარეთი ლიტვამ, უკრაინამ, ამ პოლონეთმა კი არა, არამედ რუსეთმა გაათავისუფლა და ეს ბულგარელებმა უნდა დააფასონ. ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ პატრიარქი კირილი ცნობილია როგორც კგბ-ის აგენტი და სიგარეტების მიტროპოლიტი რუსეთში. ამას არ აქვს უფლება მიუთითოს ბულგარელებს რას და როგორ აკეთებენ. ეს ადამიანი არ ჩამოსულა ციდან, ის არც სამოთხიდან გამოსულია და არც იესო ქრისტეს წარმომადგენელია. ის ცნობილია როგორც სიგარეტების მიტროპოლიტი რუსეთში. 1996 წლიდან მან 14 მილიარდი დოლარის არადეკლარირებული სიგარეტები შემოიტანა საპატრიარქოს სახელით. 14 მილიარდი დოლარის უაქციზო თამბაქო და ასევე 4 მილიარდი დოლარის ასევე აღურიცხავი ღვინო ეკლესიისათვის. მას აქვს საკუთარი ვერტფრენი, მაჟის 30,000 დოლარიან საათს ატარებს. ვინ არის ის? კითხულობს ბულგარეთის ვიცე-პრემიერი სიმიონოვი. ბულგარეთის ვიცე-პრემიერისთვის ის არ არის მოძღვარი და მით უმეტეს ის არ არის ნამდვილი აღმოსავლეთ ევროპელი მოძღვარი. ის აგენტი მიხაილოვია, მეორე თანრიგის აგენტი საბჭოთა კავშირის კგბ-დან. შეგახსენეთ, რომ ბულგარეთის ვიცე-პრემიერმა სიმიონოვმა კომენტარი გააკეთა რუსეთის პატრიარქის კირილის ვიზიტის შემდეგ ბულგარეთში, სადაც მან მიუთითა ბულგარეთის ხელისუფლებას, რომ მეტად ლოიალურნი იყვნენ იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომ რუსეთი მონაწილეობდა მათ გათავისუფლებაში გაცილებით მეტად, ვიდრე სხვა ქვეყნები. მე ასევე კიდევ ერთ ფაქტს შეგახსენებთ, რომ უკვე რამდენიმე კვირაა, რაც რუსეთი და მის მიერ კონტროლირებადი ცხინვალის რეგიონის ტერიტორიიდან არ ხდება საქართველოს მოქალაქეს არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენება. საკითხი ვერც საქართველოს პატრიარქის პირადმა მიმართვამ მოაგვარა რუსეთის პატრიარქთან. ოჯახი და სრულიად საქართველო ელის არჩილის გადმოსვენებას, მისი ორი მეგობრის ოჯახებში მშვიდობით დაბრუნებას. ჩვენ გულწრფელად უსამძიბრებთ ტატუნაშვილების ოჯახს. ყველას თქვენ კი ჯანმრთელობას, მშვიდობას და გამძლეობას გისურვებთ. არ ვიცი რამდენად მოახერხეთ საკმაოდ გრძელი 4 დღიანი დასვენების მოწყობა, ვინც გუშინდელი სარვამარტო უქმე გადააბით თქვენ შესაძლო პარასკევის მოცდენასაც საქმიდან, მაშინ გილოცავთ მშვენიერი 4 დღიანი დასვენება გამოგივიდათ, ვიცი რომ ამით ბევრმა ისარგებლა. BMG-ს ეს არ გამოსდის, სხვა რეჟიმით ვართ და ვშრომობთ თქვენთვის ამ პარასკევსაც. მოკლედ როგორც გითხარით, ეთერშია საქმიანი დილა და მოდი ერთად ვნახოთ რა საინტერესო თემები გვერის დღეს. 19 საქმიანად იწყებენ გიგა ჩიტიშვილი, ქეთი მაჩაიძე, ვანცა გუჯელაშვილი, მარიამ თუხარელი, ბექა ვაშაკიძე, გიორგი ინაშვილი, ეფრემ ურუმაშვილის სტუმარი ლაშა ხუციშვილი იქნება. წიგნის დროს ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე გიგა ზედანიას უთმობენ. დილა საქმიანია ტელეპირველზე. მათ ვინც არ ისვენებს და დღესაც შრომობს, აგერ შანსი რომ დამშვიდდეს, არ ეკარგებათ ჯავშნები, უკვე აღებული ბილეთები სერ ელტონ ჯონის კონცერტზე მილევაჩი ჰქონდათ გადატანილი, დატვიტა მანაც და გვაუწყა, რომ საქართველოში კონცერტებისთვის ემზადება ცნობილმა ბრიტანელმა მომღერალმა სოციალურ ქსელ Facebook-ში, ასევე თავის ოფიციალურ ყველა ვებგვერდზე სიზარ პალასში გამართული კონცერტიდან ფოტო განათავსა. ელტონ ჯონის კონცერტები საქართველოში 30 ივნისსა და 1 ივნისს ბლექსი არენაზე გაიმართება. მუსიკოსი წერს, რომ საქართველოში გამგზავრებამდე, სადაც ბლექსი არენაზე მისი ორი შოუა დაგეგმილი, აპრილში ისევ სიზარ პალასში დაბრუნდება. არ ბრუნდება ნამდვილად ცუდ ადგილას. ისე არც ცუდ ადგილას ჩამოდის. Forbes-ის ბევრი მილიარდერი ბლექსი არენაზე მსგავსად სიზარ პალასისა არ დახვდება, მაგრამ ერთი ნამდვილად დახვდება, თან ის, ვინც ბლექსი არენა თავად ააშენა. ამასობაში Forbes-ის 2018 წლის მილიარდერთა განახლებულ სიაში იმდენი სიახლეა, რომ ვერ ველევით და აგერ მორიგი რეიტინგიც. 2018 წლის უმდიდრესი ადამიანების რეიტინგში ტექნოლოგიური სფეროს 206 წარმომადგენელია და მათი რაოდენობა წინა წელთან შედარებით 23-ით არის გაზრდილი და მათი ქონება ჯამში, ანუ ტექნოლოგიურ მიმართულებით მილიარდერების 1,300 მილიარდს აღემატება, რაც 2017 წელთან შედარებით 30%-ით მეტია. ტექნოლოგიური სფეროს მილიარდერების 58%-ისთვის გასული წელი სუპერ წარმატებული აღმოჩნდა და მათი ქონება გაიზარდა, ხოლო მხოლოდ 13%-ის ქონება არის შემცირებული. ტექნოლოგიური სფეროს მილიარდერებიდან ყველაზე მეტი შეერთებულ შტატებსა და ჩინეთში ცხოვრობს. ამერიკელი ტექ-მილიარდერებიდან უმეტესობა კალიფორნიაში ბინადრობს, ჯამში სიაში 79 ამერიკელია, 55 კი მათთაგანი კალიფორნიიდან არის. ტექნოლოგიური სფეროს მილიარდერებიდან 15 ქალბატონია. ტექნოლოგიური სფეროს მილიარდერების 94%-მა ქონება თავად დააგროვა და ის მემკვიდრეობით არ მიუღია. სფეროს რეიტინგის სათავეში, ისევე როგორც პლანეტის უმდიდრესი ადამიანების სიის სათავეში, აქაც ჯეფ ბეზოსია. ამაზონის დამფუძნებლის ქონება 112 მილიარდ დოლარს შეადგენს. ბოლო 12 თვეში კომპანიის აქციები 59%-ზე მეტად გაიზარდა, რაც მის დამფუძნებელს მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანის ტიტული მოუტანა. ბეზოსის ქონება წლიურად 39 მილიარდ 200 მილიონი დოლარით გაიზარდა და ამჯერად ამაზონი აქციების 16%-ს ფლობს. ტექნოლოგიური სფეროს მილიარდერებში მეორე ადგილს Microsoft-ის დამფუძნებელი იკავებს. ბილ გეიტსი ბოლო 24 წელიწადში მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი 18 ჯერ გახდა. ამჯერად მისი ქონება 90 მილიარდია. Forbes-ის სიაში გეიტსი პირველად 1988 წელს მოხვდა და მაშინ მისი ქონება 1,400 მილიონი იყო. ტექნოლოგიური სფეროს მილიარდერებში მესამე ადგილს მარკ ცუკერბერგი იკავებს, რომელიც პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანების სიაში მეხუთე ადგილზეა. Facebook-ის დამფუძნებლის ქონება 71 მილიარდს შეადგენს. ბოლო ერთ წელში მისი ქონება 15 მილიარდით გაიზარდა, რისი მიზეზიც სოციალური ქსელის აქციების 32%-იანი ზრდა გახდა. წლევანდელ რეიტინგს შეემატა რუსი მილიარდერი ანდრეი ანდრეევი, რომელმაც 2006 წელს ბადუ დააარსა. ონლაინ გაცნობის პლატფორმას დღეს 377 მილიონი მომხმარებელი ჰყავს მსოფლიოს 190 ქვეყნიდან და სიაშია ასევე პაველ დუროვიც, ვკონტაქტეს და ტელეგრამის დამფუძნებელი. თუ გაინტერესებთ გულწრფელად ამასობაში რამდენი უცხოელი სწავლობს საქართველოში და რომელი ქვეყნებიდან არიან ისინი ჩამოსული. სხვა შორის ამაში შეგიძლიათ Forbes Georgia-ს ანალიტიკა გამოიყენოთ. საქართველოში სულ 10063 უცხოელი სტუდენტი სწავლობს. ბოლო წლებია საქართველოში უცხოელი სტუდენტების რაოდენობა იზრდება. შედარებისთვის 2016-17 სასწავლო წლებში მათი რაოდენობა 8000-მდე იყო, 2015-16 წლებში კი 6653. საქართველოში ყველაზე მეტი უცხოელი სტუდენტები, აი გრაფიკაზე ნათლად არის წარმოჩენილი, ინდოეთიდან გახლავთ და მათი რაოდენობა 3834-ია. აზერბაიჯანიდან საქართველოში 2691 სტუდენტი სწავლობს. საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში 263 ეგვიპტელი და 821 ერაყელი სტუდენტი ირიცხება. ამასთან 182 სტუდენტი სწავლობს საქართველოში ისრაელიდან, 161 ირანიდან, 224 თურქეთიდან, ხოლო 115 სტუდენტი ბანგლადეშიდან გახლავთ. საგანმანათლებლო პროგრამების მიხედვით უცხოელი სტუდენტების რაოდენობა აი შემდეგნაირად ნაწილდება. მათი პრიორიტეტებია ჯანდაცვა და სოციალური უზრუნველყოფა. მასზე მოდის უცხოელების 7000-ზე მეტი, 7100 სტუდენტი, ჰუმანიტარული მეცნიერებები და ხელოვნება 192, სოციალური მეცნიერებები, ბიზნესი და სამართალი 2186. ზოგადად მეცნიერების მიმართულებით 271, აი საინჟინრო დამამუშავებელი და სამშენებლო დარგების მიმართულებით ინტერესი 183 სტუდენტმა გამოთქმა. ამის გარდა ისევ განათლების თემას რომ მივყვეთ, პროგრამა ჩემი პირველი კომპიუტერის ფარგლებში სახელმწიფო 55000 კომპიუტერს შეიძენს. სახელმწიფო საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტომ შესყიდვაზე ტენდერი გამოაცხადა და წინასწარი შეფასებით ეგრეთ წოდებული ლეპტოპების შეძენაზე 23 მილიონ ლარამდე უნდა დაიხარჯოს. შემსყიდველის პირობით გამარჯვებულმა 12000 ცალი კომპიუტერი ხელშეკრულების გაფორმებიდან 10 მაისის ჩათვლით. 53050 ცალი ხელშეკრულების გაფორმებიდან 10 ივლისის ჩათვლით უნდა მიაწოდოს. კომპიუტერებზე ცხადია, ესეც ამონარიდია, ასევე უნდა ვრცელდებოდეს მინიმუმ ერთწლიანი გარანტია, რა პერიოდშიც მომწოდებელი ვალდებული იქნება წუნდებული ნივთი საკუთარი ხარჯით შეცვალოს. სატენდერო წინადადების წარდგენა დაინტერესებულმა კომპანიებმა 16 მარტიდან უნდა დაიწყონ. ნახოთ ვინ გახდება ამ ტენდერის გამარჯვებული, როგორც წესი განათლების სამინისტროს ტენდერებს ყოველთვის მოყვება ხმაურიანი განცხადებები. საინტერესოა ამჯერად ვინ გაიმარჯვებს წლევანდელ ტენდერში კომპიუტერებზე. განათლებასაც არ მოვეშვებით. მომავალში აი მონეტარულ პოლიტიკაზე, ეროვნული ბანკის ბოლო პერიოდის გააქტიურებაზე სხვადასხვა მიმართულებით და მეტწილად მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხითაც, სების როლზე საბანკო სისტემაში მეტი კონკურენციის ჩამოყალიბებაზე და უამრავი სხვა საკითხი იქნება განხილული ელენე კვანჭილაშვილის საავტორო ანალიტიკაში. ეს ანალიტიკაა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. ქვეყნის მთავარი ბანკირი კობა გვენეტაძე ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პოსტზე გატარებულ 2 წელს ექსკლუზიურად ანალიტიკის მაყურებლისთვის აჯამებს. მთავარი მიღწევა, გამოწვევა და რეგულაციები, რომელთა მეშვეობითაც ეროვნული ბანკის ზედამხედველობის ფუნქცია მნიშვნელოვნად ფართოვდება. თითქმის ორჯერ მეტი ექიმი და თითქმის ამდენჯერვე ნაკლები ექთანი საშუალო ევროპულ ქვეყანასთან შედარებით. ძვირადღირებული ადამიანური რესურსი, რომელიც ჯანდაცვის მომსახურებას მნიშვნელოვნად აძვირებს, პროდუქტიულობას კი ვერ უზრუნველყოფს. ჯანდაცვის ეკონომიკა ანალიტიკაში და საერთაშორისო ფონდ კურაციოს პრეზიდენტი გიორგი გოცაძე პირდაპირ ხაზზე. რა არის ბოლო საცხობისი და რა ინიციატივას ამუშავებს სპეციალური სამუშაო ჯგუფი? თელარა გელანტია გაგვარკვევს კანონპროექტის დეტალებში, რომლის ინიციატორიც პარლამენტში პატრიოტთა ალიანსია. 3-ზე და 22 საათსა და 45 წუთზე ყველაფერი, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე. ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. ნუ და მთლად ბატონი გოცაძე, გიორგი გოცაძე და კობა გვენეტაძე სტუმრობენ დღეს ანალიტიკას სტუდიას. მე მათ და ელენე კვანჭილაშვილს წარმატებულ ეთერს უსურვებ, ეჭვიც არ მიპარება, რომ ასეც იქნება. დაელოდეთ დღეს 3 საათზე TV პირველზე. ამასობაში საქართველოს ცემენტის ასოციაცია შეფუთული ცემენტის მესამე ფარული ტესტირების შედეგებს აქვეყნებს. გუშინ დეტალურად ისაუბრა ჩვენთან ეთერში ასოციაციის მესვეორმა და ხელმძღვანელმა პორ რაძიანკომ. საქართველოს ცემენტის ასოციაციის ინიციატივით 2017 წელს ღია ბაზარზე ხელმისაწვდომი შეფუთული ცემენტის სამი ფარული ტესტირება ჩატარდა და ტესტირების შედეგების მიხედვით დეკემბერში შეძენილი 25 ნიმუშიდან 14-მა საერთოდ ვერ გაიარა ტესტი, ხოლო 3-მა ზღვარს თითქმის მიაღწია. ასოციაცია თავს იკავებს დაასახელოს კომპანიები, რომელთა ტესტირება ვერც ერთ ეტაპზე და კომპონენტში ვერ გაიარეს თუ დააკმაყოფილებს, თუმცა ასახელებს ორ კომპანიას, ჰაიდელბერგს და კავკასცემენტს, რომლებიც სტაბილურად აკმაყოფილებენ ტესტირების შედეგებს და ასევე საერთაშორისო სტანდარტებს. პოლარაძიანკომ გუშინ საქმიანი დილის ეთერში ექსკლუზიურად გაგვაგდო მესამე კომპანია, რომელიც შედარებით ახალი მოთამაშეა, თუმცა ასევე სრულად აკმაყოფილებს ტესტირების შედეგებს და შესაბამის სტანდარტებს. ეს ლაფარჟ ცემენტია, უმსხვილესი ფრანგული კონგლომერატის შვილობილი, ასე რომ დასკვნა ჩვენ რომ უნდა გავაკეთოთ და შესაბამისად უნდა ვიყოთ მეტად ყურადღებიანები, ვიცოდეთ რითი ვაშენებთ. ხოლო მთავრობამ და მხედრობამ უნდა მიხედოს არალეგალებს, რომლებიც გარდა იმისა, რომ აფუჭებენ ლეგალურ ბაზარს, ნელი ამოქმედების ნაღმებს დებენ უხარისხო ცემენტის გავრცელებით, სრულიად უპასუხისგებლო და აღვირახსნელი ბიზნესები, ასე ვიტყოდი, მე დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებას ყურადღება მიეცემა ასოციაციის ოფიციალური განაცხადის კვალობაზე. მე ასევე დიდი იმედი მაქვს, რომ ამ სამეულს მალე კიდევ ერთი მოთამაშე შეუერთდება. მოთამაშე გახლავთ და მით უმეტეს მასთან დაკავშირებით დამაიმედებელი ინფორმაციები ვრცელდება და ამ ინფორმაციას BMG ავრცელებს. ერთწლიანი პაუზის შემდეგ სენაკში ცემენტის ქარხნის მშენებლობა დაახლოებით ერთი თვის ვადაში განახლდება. ამის შესახებ BMG-ს ქართული სამშენებლო მასალების კომპანიის ხელმძღვანელმა მინდია გუმბარიძე მოამბო. მისი ინფორმაციით სენაკში 120 მილიონიანი ცემენტის ქარხნის პროექტში ცვლილებები შედის, რამაც დაახლოებით 7-8 თვიანი პერიოდი წაიღო. ტექნიკურად შეიცვალა პროექტში კომპონენტები, რომელი დანადგარი სად უნდა განთავსებულიყო, ადგილმდებარეობა, ლოკაციები ტექნიკისა, ამას დაერთო ახალი გეოლოგიური კვლევები, რის გამოც გავიდა შესაბამისი პერიოდი, აცხადებს მინდია გუმბარიძე. მისი თქმით, პროექტის დასრულება დასკვნით ფაზაშია, ხოლო კარიერზე გზის მიყვანის სამუშაოები გასულ წელს დასრულდა. სენაკში 120 მილიონი დოლარის ღირებულების ცემენტის ქარხნის პროექტი ერთ წელზე მეტი არაც შეჩერებულია. პროექტის ერთ-ერთი ინვესტორი ცეზარ ჩოჩელი საქმის კურსს ჯერ კიდევ გასული წლის მარტში უცხადებდა, რომ პროექტში გარკვეული ცვლილებები შევიდოდა, რის გამოც ქარხნის მშენებლობა დეკემბრიდან დაპაუზებული გახლდათ. და კიდევ 2018 წლის იანვარში გადაზიდული ტვირთების რაოდენობამ 2,700,000 ტონა შეადგინა. თებერვალში საქართველოში 59,000 ტონა ხორბლის იმპორტი განხორციელდა. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტო მაღალმთიან აჭარაში ახალი ტურისტული მარშრუტების მარკირებისა და არსებულის განვითარებას გეგმავს. მე მივესალმები ანა ლაპიაშვილს, აქ უკვე შესავალი და პროლოგი ბიზნესსა და ეკონომიკაზე ახალ ამბებს ნამდვილად აღარ სჭირდება. სწორედ ანა წაგიდგენთ ტრადიციულად ჩვენი სიახლეების კოლაჟს, რომელიც მეტწილად BMG-ს ინფორმაციებზეა დაფუძნებული. ანა, დილამშვიდობის, წარმატებული პარასკევი. ასევე წარმატებული პარასკევი და რა თქმა უნდა ბედნიერი უქმები წინ ჩვენს მოყურებლებს, თუმცა ჯერ დროა რომ საქმიანი დღე გავატაროთ ისე და რა თქმა უნდა საინტერესო ინფორმაციებით დავიწყოთ ბიზნეს სიახლეები. მიუხედავად იმისა, რომ 8 მარტი დასვენების დღე იყო და ყველა არაჩვეულებრივად შეერგო, BMG-მ მაინც ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი შემოგთავაზა და რამდენიმე წამში გაგაცნობთ. მიმდინარე წლის იანვარში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 2017 წლის ამავე პერიოდთან შედარებით 0.3 მილიონი ტონით შემცირდა. 2018 წლის იანვარში გადაზიდული ტვირთების რაოდენობა 2,700,000 ტონა შეადგინა, მაშინ როცა 2017 წლის მონაცემებით 3 მილიონი ტონა იყო. სატრანსპორტო დარგების მიერ გადაყვანილი მგზავრების რაოდენობა კი წინა წელთან შედარებით 0.6 მილიონი მგზავრით გაიზარდა. კერძოდ, მიმდინარე წლის საანგარიშო პერიოდში 25,800,000 მგზავრის გადაყვანა მოხდა. 2017 წლის იანვარში კი ეს მაჩვენებელი 25,200,000 იყო. 2018 წლის იანვარში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით საზღვაო ნავსადგურებსა და ტერმინალებში გადამუშავებული ტვირთების რაოდენობა 1,400,000 ტონიდან 1,300,000 ტონამდე შემცირდა. ნავსადგურებში გადამუშავებული კონტეინერების რაოდენობა კი 316 ერთეულით გაიზარდა. მიმდინარე წლის საანგარიშო პერიოდში 34585 კონტეინერი, 2017 წლის ამავე პერიოდში კი 34269 კონტეინერი გადამუშავდა. საქართველოდან ფქვილის ექსპორტი თებერვალში მხოლოდ ერაყში განხორციელდა. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით მთელი თვის განმავლობაში ექსპორტირებულია ქვეყნიდან მხოლოდ 240 ტონა ფქვილი. თანხობრივ მაჩვენებლებში სულ ექსპორტირებულია 67440 დოლარის. თებერვალში საქართველოში 59,000 ტონა ხორბლის იმპორტი მოხდა. არსებული მონაცემებით, ხორბალი ძირითადად რუსეთიდან და უკრაინიდან შემოვიდა, ყველაზე მსხვილი იმპორტიორი კი რუსეთია. სტატისტიკური მონაცემები გვიჩვენებს, რომ იმპორტირებული სრული რაოდენობიდან 265 ტონა ხორბალი შემოვიდა მხოლოდ უკრაინიდან. 1 ტონა ხორბლის ფასი კი 195,208 დოლარის ფარგლებში მერყეობდა. სტეფანწმინდის რაიონში მდინარე თერგზე საავტომობილო ხიდის საპროექტო და სამშენებლო სამუშაოების შესყიდვის მიზნით ტენდერია გამოცხადებული. პროექტი მუნიციპალიტეტმა 2,700,000 ლარად შეაფასა და მასზე ელექტრონული ტენდერის ჩატარება გადაწყვიტა. სოფელ ყანობის მოსახლეობას მუნიციპალიტეტთან დააკავშირებს ეს ახალი გზა. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ სოფელი ყანობი ზღვის დონიდან 2040 მეტრზე მდებარეობს. მოსახლეობის რაოდენობით კი მხოლოდ 200 კაცს აღწევს. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ტურისტული პროდუქტების განვითარების სააგენტო მაღალმთიან აჭარაში ახალი ტურისტული მარშრუტების მარკირებას და არსებულის განვითარებას აპირებს. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ინფორმაციით, მაღალმთიან აჭარას სამი მაღალი ახალი მარკირებული ტურისტული მარშრუტი შეემატება. ეს იქნება ჩირუხი ხიხანი გოდერძის წრიული მარშრუტი, გოდერძი მწვანე ტბა შავი ტბა დანისპირულის წრიული მარშრუტი და ხულო თაგო სხლათის საფეხმავლო მარშრუტი. აქ იყიდება ბედნიერება ამ სლოგანის ქვეშ უკვე რამდენიმე წელია, რაც კომპანია ნავნე ოპერირებს და ზრუნავს მომხმარებლების განწყობაზე თუ სურვილებზე. ამჯერად კომპანიამ უკვე 23 მაღაზია გახსნა, თუმცა საგაზაფხულო სიახლეებს ამით არ ასრულებენ. მაღაზიათა ქსელ ნავნეს საგაზაფხულო დღესასწაულების შესახებ მარიამ ადამიას სიუჟეტი ვნახოთ. აუთლეტების ქსელმა ნავნემ საგაზაფხულო დღესასწაულები უკვე დაიწყო. პარალელურად კომპანია ბაზარზე პოზიციონირებას უფრო აქტიური ნაბიჯებით განაგრძობს და რიგით 23 მაღაზიას ხსნის, რომელიც მასშტაბებით ყველაზე დიდია. რაც საშუალებას იძლევა, რომ მაღაზიაში მუდმივად განახლებადი, უახლესი და რაც მთავარია, სრული კოლექციები იყოს წარდგენილი. გახსნის ცერემონიალი ქალთა საერთაშორისო დღეს დაიგეგმა და ამოქმედდა სპეციალური ფასდაკლება პროდუქციაზე. გარდა ამისა, რამდენიმე დღით ადრე ქალაქში სპეციალური ვაუჩერები დარიგდა, რომლის ფარგლებშიც ახალ ფილიალში დამატებითი ფასდაკლებებით სარგებლობის საშუალება იყო. ნავნე ყოველთვის ცდილობს ხოლმე ახალი ფილიალის გახსნასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით სხვადასხვა სიურპრიზის შესთავაზეს მომხმარებელს. გაზაფხულის დღეები იქნება გამორჩეული, მინდა წინასწარ დავაანონსო. ჩვენ ვგეგმავთ სხვადასხვა ტიპის ფასდაკლებებს, გარდა ამისა ჩვენ მიმდინარე ფასდაკლება გვაქვს ტანსაცმელზე და ფეხსაცმლის სრულ კოლექციაზე, რომელიც შეეხება ნავნეს ყველა ფილიალს, გარდა სანდროეულის 7A-ში გახსნილ ახალ ფილიალისა, იმიტომ რომ აქ უკვე ისედაც მოქმედი ფასდაკლებები ვრცელდება. იყიდება ბედნიერება და თანაც ფასდაკლებით. ასეთია კომპანია ნავნეს შეთავაზება იმ ათასობით მომხმარებელთან, რომელთა რიცხვიც ყოველდღიურად მატულობს. მოთხოვნის ზრდის პროპორციულად მატულობს ფილიალთა რაოდენობაც და პროდუქციის ასორტიმენტიც. დღევანდელი მონაცემებით ნავნეს ქსელში წარმოდგენილია ამერიკიდან, გერმანიიდან, თურქეთიდან, ჩინეთიდან და დუბაიდან იმპორტირებული ნივთები. უშუალოდ ბრენდის მთავარ უპირატესობად კი ხელმისაწვდომი ფასები და ხარისხიანი მომსახურება სახელდება. 2017 წელი ვფიქრობდით დაგვესრულებინა 20 ფილიალით, თუმცა სასიკეთოდ გადავაჭარბეთ ამ პირობას. დღეს უკვე გვაქვს 23 ფილიალის გახსნა. სამომავლოდ ნავნე მომხმარებელს პირდება უამრავ სიურპრიზს. სამომავლოდ კომპანია ფილიალის გაფართოებას კახეთის რეგიონში გეგმავს, ხოლო რაც შეეხება ფასდაკლებებსა და აქციებს, ნავნეში სიურპრიზები ამით არ სრულდება და მომხმარებელთა გაბედნიერებას მთელი წლის განმავლობაში გეგმავენ. ახლა საქართველოს ფარგლებს უნდა გავცდეთ. 2017 წლისათვის Turkish Airlines-ის წმინდა მოგებამ 175 მილიონ დოლარს მიაღწია. ავიაკომპანიის ინფორმაციით, გასულ წელს კომპანიის გაყიდვებმა 37 მილიარდ 700 მილიონი დოლარი ლირა შეადგინა, რაც დაახლოებით 10 მილიარდ 800 მილიონი დოლარია. 35%-ით მეტია ეს 2016 წლის ამავე მაჩვენებელზე. 2017-ში Turkish Airlines-ი ჯამში მოემსახურა 68 მილიონ 600,000 მგზავრს. დატვირთულების კოეფიციენტმა კი 79.1% შეადგინა, რაც წინა წლის მონაცემებთან შედარებით 4.7%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. უკრაინის პრემიერ-მინისტრის ინფორმაციით, გაზპრომის 4 კომპანიის ქონება დააპატიმრეს. მან რუსული გაზეთის გიგანტს უკრაინის სასამართლოსა და სტოკჰოლმის არბიტრაჟის მოთხოვნების დაკმაყოფილებისკენ მოუწოდა. ხელისუფლებამ გაზპრომის ქონების დაპატიმრება მას შემდეგ დაიწყო, რაც ის ქვეყნის ანტიმონოპოლიური კანონმდებლობის დარღვევაში ამხილეს. აქტივების დაპატიმრება საჯერიმო თანხების ამოღებას ემსახურება, რომლის გადახდაზეც გაზპრომი უარს ამბობს. უკრაინის ანტიმონოპოლიურმა კომიტეტმა გაზპრომი მონოპოლიური მდგომარეობის ბოროტად გამოყენებაში დამნაშავედ 2016 წელს ცნო და 86 მილიარდი გრივნის მოცულობის ჯარიმა დააკისრა. ევროსაბჭოს თავმჯდომარემ დონალდ ტუსკმა დიდ ბრიტანეთთან ბრექსიტის შემდეგ სამომავლო ეკონომიკური ურთიერთობებისას ყველა სექტორში ნულოვანი ტარიფით ვაჭრობის შესახებ განაცხადა. ამის თაობაზე მან ჟურნალისტებთან კომენტარი გააკეთა და იქვე აღნიშნა, რომ ევროკავშირის წევრ 27 ქვეყნის ლიდერს ოთხშაბათს დაუგზავნა დირექტივები დიდ ბრიტანეთთან ახალი ურთიერთობების შესახებ, მას შემდეგ, რაც დასრულდება ბრექსიტი. როგორც მან ლუქსემბურგში გამართულ პრესკონფერენციაზე აღნიშნა, ქვეყნებს შორის სამომავლო სავაჭრო ურთიერთობები უნდა ეფუძნებოდეს თავისუფალი ვაჭრობის პრინციპებს. როგორც მოსაუძნელია, მისი წინადადება მიღებული იქნება 22-23 მარტს დაგეგმილ ევროკავშირის სამიტზე. სამხრეთ კორეა ახალი სმარტ ქალაქის სონდგოს მშენებლობას განაგრძობს, სადაც ორიენტირად ტექნოლოგიები და გამწვანება იქნება აღებული. ქალაქის მშენებლობა 2002 წელს დაიწყო და 20-ში უნდა დასრულდეს. ღირებულება 35 მილიარდ დოლარს აჭარბებს. ქალაქი ყვითელი ზღვის სანაპიროზე შენდება და მისი ფართობი 9.3 კვადრატული კილომეტრია. სინდგოში საზოგადოებრივ და ეკოლოგიურ ტრანსპორტს პრიორიტეტი მიენიჭება. შიდა წვისძრავიანი ავტომობილები რეგულაციებთან ერთად საჭიროების არ ქონის გამო საერთოდ შეიზღუდება. ქალაქი ისეა დაგეგმილი ჯამში, რომ სკოლებიდან, სავაჭრო ცენტრებიდან, ოფისებიდან და საავადმყოფოებიდან საცხოვრებელი ბინები სულ რაღაც 12 წუთის სავალზე იქნება დაშორებული. Facebook-ის ხმოვანი სისტემა ინდოეთში სატესტო რეჟიმში მუშაობს. იდეის ავტორები ხმოვან სისტემას ტექსტურთან შედარებით უფრო ემოციურად, მარტივად აღსაქმელად მიიჩნევენ. Facebook-ში იმედოვნებენ, რომ ცვლილებების შემდეგ მომხმარებელთა აქტივობა გაიზრდება და ისინი უფრო მეტ უნიკალურ მასალას გააზიარებენ. კლავიატურის ბარიერის მოხსნა კი მათ ამ საქმეში დაეხმარებათ. ნომერ პირველი სოციალური ქსელი წლების განმავლობაში იბრძოდა, რომ მომხმარებელებს ექსკლუზიური მასალა ჰქონოდეთ, ორიგინალური კონტენტის წილი კი 2015 წლის შემდეგ 21% შემცირებულია. ინფორმაციის ნაწილი გადავიდა Instagram-ზე, რომელიც ასევე Facebook-ის საკუთრებაა, მაგრამ ნაწილი კონკურენტმა სოციალურმა ქსელებმა დაისაკუთრეს. კანადური კომპანია BlackBerry, რომელიც სმარტფონების წარმოებით არის დაკავებული, ტექნოლოგიების მოპარვის გამო Facebook-ის კუთვნილ WhatsApp-ს და Instagram-ს სასამართლოში უჩივის. სარჩელი საფუძველი ინტელექტუალური საკუთრების უფლების ხელყოფაა, რადგან Facebook-მა მესენჯერი შექმნისას BlackBerry-ის ტექნოლოგია გამოიყენა და კანადური კომპანიის პატენტი უგულებელყო. საქართველოსთან კავშირი არ აქვს, მაგრამ დასაქმების თემაზე ძალიან მოკლე რეიტინგი უნდა გაგიზიაროთ. ვებგვერდი Nestpick-ის ექსპერტები ახალგაზრდების ცხოვრებისათვის საუკეთესო ქალაქებს ასახელებენ. კომპანიამ 110 ქალაქის მონაცემები რამდენიმე კრიტერიუმით დაახარისხა: დასაქმების ხელმისაწვდომობის, ცხოვრების ხარისხის, ღიაობის, შემწყნარებლობისა და გართობის შესაძლებლობების გათვალისწინებით ვებგვერდმა 30 წლამდე ახალგაზრდებისათვის საცხოვრებლად იდეალური ადგილების ჩამონათვალი ამ კრიტერიუმებით შეადგინა. Nestpick-ის რეიტინგში სულ 13 ქალაქია, მათი უმრავლესობა ევროპულია, 5 კი ჩრდილოეთ ამერიკაში მდებარეობს. მოკლედ, 30 წლამდე ახალგაზრდებისათვის საუკეთესო საცხოვრებელი ქალაქების ჩამონათვალი ასე გამოიყურება: ბერლინი გერმანიიდან, მონრეალი კანადიდან, ლონდონი დიდი ბრიტანეთი, ამსტერდამი ნიდერლანდებიდან, ტორონტო ასევე კანადიდან და ვანკუვერიც კანადიდან. ბარსელონა ესპანეთი და ნიუ-იორკი ამერიკის შეერთებულ შტატებს წარმოადგენს, კიოლნი ისევ გერმანია, მანჩესტერი დიდი ბრიტანეთი, ჰამბურგი ისევ გერმანია და ბრისტოლი დიდი ბრიტანეთი. მე-13 ადგილზე, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, სან-ფრანცისკოა ამერიკის შეერთებული შტატებიდან. სულ ცოტა ხნის წინ გაზეთ ივერიის პირველ ნომერს 151 წელი შეუსრულდა. გაზეთი 1877 წლის 3 მარტს გამოჩნდა, რომელიც ჯავახიშვილის 7 ნომერში მდებარე ექვთიმე ხელაძის სტამბაში დაიბეჭდა. საქმიან დილის გადამღებ ჯგუფს მნიშვნელოვანი თარიღი, რა თქმა უნდა, არ გამორჩებოდა და ამ ადგილს მრავალი წლის შემდეგ ვესტუმრეთ. ისტორიულ თარიღზე და ანუკა ჯოხაძე უფრო კონკრეტულად მოგვიყვება და რა თქმა უნდა სიუჟეტის დეტალებსაც გაგვიზიარებს. ანუკა, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, ანა, გაზეთ ივერიისთვის 3 მარტი მართლაც რომ ისტორიული თარიღია, სწორედ ამიტომ გადავწყვეტეთ იმ ადგილზე მისულიყავით, სადაც დაახლოებით საუკუნე ნახევრის წინ ივერია ილია ჭავჭავაძის რედაქტორობით გამოიცა. ამბავი პოზიტიური სიახლით მინდა დავიწყო. წლების შემდეგ თბილისის მუზეუმების გაერთიანების გადაწყვეტილებით და ორგანიზებით ილიას სახლის სარდაფში მდებარე სტამბა პირველ სახეს დაიბრუნებს. სარემონტო სამუშაოები აქტიურ რეჟიმში ახლაც მიმდინარეობს და ამ პროცესში დასაქმებულები აღმოჩენების მომსწრენიც კი გახდნენ. რამდენიმე ოთახში წლების წინ განმავლობაში დამალული ილიას დროინდელი ბუხარი, შპალერი და სხვა საოჯახო ნივთებიც კი იპოვეს. ვიდრე რესტავრაცია დასრულდება, საქმიანი დილა ერთგულ მაყურებელს ზუსტად იმ ადგილზე მიიყვანს, სადაც ილიასა და მისი თანამედროვეობის მუშაობის შედეგად გაზეთი ივერია იბეჭდებოდა. გაზეთმა უაღრესი და უპირველესი მნიშვნელობა უნდა მისცეს იმ იდეას, იმ დედა აზრს, რომლითაც თვითონ სულთგმულობს, იმ გონებით მხედველობას, რომლითაც თვით უყურებს საგანსა. ზემოხსენებული აზრები, რომ ჩვენ საზოგადოებას და ჩვენს მწიგნობრობას მივმართოთ, ადვილად გამოსაცნობია, რა გზა უნდა ამოირჩიოს ჩვენმა ჟურნალმა თუ გაზეთმა. სამეცნიერო ცნობათა გადმოტანა და გავრცელება საზოგადოებაში, ჩვენისა და უცხო ხალხთა ცხოვრების დაკვირვება და განმარტება. აი რაში მდგომარეობს ჩვენის გაზეთის პროგრამა. დრომ გამოაჩინოს, რამოდენად შევძლებთ იმ საქმეს, რომლის კისრად აღება ჩვენ დღეს გავბედეთ. კითხულობთ გაზეთ ივერიის პირველ ნომერში, რომელიც ილია ჭავჭავაძის ხელმოწერით 1877 წლის 3 მარტს დაიბეჭდა. ილიამ ივერიას მთელი თავისი ცხოვრება დაუკავშირა. ეს არის ის ისტორიული ადგილი, სადაც განთავსებული იყო ივერიის ცნობილი სტამბა და გარდა ივერიისა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ივერიასთან ერთად ქართული კულტურის ისტორიაში, რადგან ეს არის სტამბა, ხელაძის სტამბა, რომელსაც გარდა ივერიის ცნობილი ნომრებისა და ცნობილი ტირაჟების ბეჭდვისა, სხვა მნიშვნელოვანი საქმეებიც აქვს ქართული გამომცემლობისა და წიგნიერების ისტორიაში. აქაურობის რეაბილიტაცია სრული წესით მიმდინარეობს და მნიშვნელოვანია სხვადასხვა კომპონენტის თვალსაზრისით. სტამბაში უნდა დაბრუნდეს ზუსტად ის მთავარი ისტორია, რომელიც ამ სახლს და ილიას ეპოქას უკავშირდება. ახალი წლის საღამო ილიას მისაღები ოთახი სავსეა სტუმრებით. ამ დროს კი იღება კარი და სტამბიდან ბეჭდისგან გახურებული ივერიის ახალი ნომერი შემოაქვთ. სუფრაც არ აყოვნებს ვერცხლის თასში დებენ გაზეთს. ასხამენ წითელ ღვინოს და ლოცავენ ივერიას. მათ გონებაში კი ალბათ მხოლოდ ერთი აზრი ტრიალებს: ეროვნული თვითშეგნების გამოღვიძება. სწორედ ამ ოთახში გაზეთის რედაქტორები ღამეებს ივერიის მომავალზე ფიქრში ათენებდნენ. ეს ბუხარი კი როგორც მათი თანამგზავრი ალბათ ხშირად გიზგიზებდა. ამ ოთახში იყო ის მთავარი, ანუ გაზეთი ივერიის პირველი ნომერი, აი ეს არის ილიასეული კაბინეტი, სადაც მთლიანად იმ პერიოდის ავეჯი და ყველაფერი არის დაცული ამ მუზეუმში და შენარჩუნდება მთლიანად ავთენტური სახე, როდესაც გაიხსნება. საუკუნეზე მეტი გავიდა ივერიის გამოსვლიდან. ეროვნული თვითშეგნების გამოღვიძებას გაზეთ ივერიის სარედაქციო პოლიტიკა პირდაპირ უკავშირდებოდა. სწორედ ეს გახდათ პუბლიცისტების მთავარი მიზანი მკითხველთან უშუალო დამოკიდებულებით სათქმელის მიტანა და მათი დარწმუნება. ისეთი გამოცემები კი როგორიცაა თაიმსი და ეკონომისტი ივერიის რედაქტორებს ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში მსოფლიო მოვლენების ეპიცენტრში ამყოფებდნენ. გაზეთიც არ აყოვნებდა და ყოველ მნიშვნელოვან მოვლენას სწორედ მათ ცნობებზე დაყრდნობით აქვეყნებდა. ამ გაზეთში არის შინაური მიმოხილვა, ესეთი სტატიები არის, რომელშიც არის გადმოცემული ქვეყნის და ხალხის ცხოვრება არის, ანუ კარგად ახსნილი მოცემული. პოლიტიკური თემებიც არის და ასევე ლიტერატურაც. სერგეი მესხი, ივანე მაჩაბელი, გრიგოლ ყიფშიძე და კიდევ მრავალი სხვა საზოგადო მოღვაწე ილიასთან ერთად ქმნიდა საქართველოს მოქალაქეებისთვის ამ პროდუქტს. 1906 წელს კი მათ რიგებს ფილიპე გოგიჩაიშვილი შეემატა. ილია კი გაზეთს საბოლოოდ ჩამოშორდა. მალევე დაიხურა ივერიაც. ჩემო კალამო, ჩემო კარგო, რად გვინდა ტაში? რასაც მსახურებთ, მას ერთგულად კვლავ ვემსახუროთ. ჩვენ წმინდა სიტყვა უშიშრად მოვფინოთ ხალხში. ამბობდა ილია და ამ საწერ მაგიდასთან თავისი მძლავრი იარაღით გაუთავებლად წერდა. გავიდა საუკუნეზე მეტი, მაგრამ არ შეცვლილა არც სამუშაო მაგიდა, არც სამელნე მოწყობილობა და არც სამაგიდო წიგნი. დასვენების დღე იყო, ამიტომ სავალუტო ბაზარზე განსაკუთრებული ცვლილებები კი არა და საერთოდ არ დაფიქსირებულა ოფიციალურად. შესაბამისად, მხოლოდ ერთ განმარტებას გაგაცნობთ ეროვნული ბანკისგან. ბანკში ამბობენ, რომ სავალდებულო რეზერვების განთავსების შემცირება სეზონურად სავალუტო დეპოზიტების შემცირების გამო ხდება. რასაც საგარეო ვალის მომსახურება და ასევე სავალუტო ხარჯები დაემატა, აი ზამონარიდიც რეზერვების მოცულობას გააჩნია მერყეობა და ყოველთვიური ცვლილება არ არის ინფორმატიული. გაცხადებენ ეროვნულ ბანკში. თებერვალში საერთაშორისო რეზერვების მოცულობა 3 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. უფრო სწორად 3 მილიარდ 23 მილიონი დოლარი გახლავთ, რაც 46 მილიონ 900 ათასით ნაკლებია წინა თვესთან შედარებით, თუმცა ჯამურად 252 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. გაცილებით ხილულია ამ შემთხვევაში და 8 მარტი არ მოქმედებს გარემოს ეროვნულ სააგენტოზე და მათ პროგნოზებზე. ამინდის პროგნოზს ანა გაგვაცნობს, ანას კიდევ ერთხელ მივესალმები. კიდევ ერთხელ მოგესალმები გიორგი. პირიქით გარემოს ეროვნული სააგენტო დღეს პირდაპირ ეთერში ჩემოგვერდება და იმ კითხვებზე გაგცემს პასუხს, რამდენად შეესაბამება სიმართლეს მოლოდინები, რომელიც დღევანდელ და ხვანდელ დღესთან დაკავშირებით არსებობს, რომ შესაძლოა დედაქალაქში განსაკუთრებით ძლიერი ქარიშხალი იყოს. მოგეთ ამ კითხვებზე პასუხი აუცილებლად გვეცოდინება ნინი ლონგურაშვილთან ერთად უკვე ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილის შემდეგ, იქამდე რა ხდება დღეს საქართველოში. Როგორც ისინი გვატყობინებენ, ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემომავალი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული შედარებით თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტეს რაიონში იწვიმებს და მაღალ მთაში მოთოვს კიდეც, ზოგან ძლიერადაც და იქნება ქარბუქი. იქროლებს დასავლეთის ძლიერი ქარით. სოხუმში წვიმა და 10 გრადუსი იქნება, ბათუმში 13 გრადუსი წვიმასთან ერთად, ქობულეთში 12 გრადუსი, ისევე როგორც ფოთში და ყველა შემთხვევაში აქაც წვიმა. ქუთაისში 13 გრადუსია მოსალოდნელი, ზუგდიდში 11, ოზურგეთში 12, ონში 9, გორში 10, ცხინვალში 9, მარნეულში 13 და რუსთავშიც 13 გრადუსი და ყველგან წვიმს. ახალციხეში წვიმს და 10 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, ბორჯომშიც 10 გრადუსი და წვიმა ნავარაუდავი. აი ბაკურიანში მოთოვს და აქ 4 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმუმ ტემპერატურა. ახალქალაქშიც თოვლია მოსალოდნელი, ისე როგორც სტეფანწმინდაში და შესაბამისად 3 და 2 გრადუსი დაფიქსირდება მაქსიმუმ ამ ქალაქებში. თელავში იწვიმებს და 12 გრადუსია მოსალოდნელი. თბილისს რაც შეეხება, აქაც წვიმას ველოდებით, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ძლიერი ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 12 გრადუსი. და როგორც უკვე გითხარით, აუცილებლად უნდა დაალოდოთ კითხვაზე პასუხს და აუცილებლად უნდა იცოდეთ, გველოდება თუ არა განსაკუთრებული სიძლიერის ქარი, თუმცა იქამდე ჩუმად მაინც გაგანდობთ, რომ ის ინფორმაცია, რომელიც მათ შორის სოციალური ქსელებით არა მხოლოდ აქტიურად ვრცელდებოდა, არ შეესაბამება სიმართლეს და განსაკუთრებული სამზადისი რაიმე ქარიშხლისათვის არ გჭირდებათ. მადლობა ანას დამშვიდობისთვის წინასწარ. ჩვენ გავალთ ახლა რეკლამაზე და შემდეგ უკვე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, სოციალური მეწარმეობის ეგრეთ წოდებულ დღის წესრიგზე 2018 წელს ვისაუბრებთ ჩვენ ძველ სტუმრებთან და პარტნიორებთან ერთად. დაგველოდეთ, რამდენიმე წუთში კვლავ ეთერში ვართ. სოციალური მეწარმეობის მხარდასაჭერად 2018-ის ფარგლებში საქართველოს მასშტაბით დაინტერესებული სტუდენტებისათვის სემინარების ციკლი დაიწყო. კონკურსი საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრის მიერ ევროკავშირის დაფინანსებით მიმდინარე პროექტების ფარგლებში იმართება, რომლის მიზანიც ახალგაზრდებში სოციალური მეწარმეობის კონცეფციის პოპულარიზაცია და სტუდენტების სოციალური მეწარმეობის განვითარების პროცესში აქტიური ჩართვაა. როგორ იქნება წელს კონკურსი, რა სიახლეებს ველოდებით, რა სიახლეები აქვთ უკვე მომზადებული, ამას ჩვენი სტუმრები გვეტყვიან. გიგა ჩიტიშვილი, სოციალური მეწარმეობის ახალგაზრდული პროგრამის ხელმძღვანელი სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრში და ქეთი მაჩაიძე, სტუდენტური კონკურსის 2017-ის გამარჯვებული, ასევე გუნდის ლიდერი არიან საქმიანტირის სტუდიაში. მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. ნუ ფაქტია რომ გავიზარდეთ უკვე ნიკასთან ერთად, ახლა კიდევ გამარჯვებულიც გვყავს, რაც მე მიხარია რომ პირობა აღარაფერი აღარ არის დასადები არც პირდაპირ ეთერში, არც სტრატეგიული განვითარების ცენტრთან, არც გიგასთან, ან ქეთისთან, ქეთის ულოცავ გამარჯვებას შარშანდელს კიდევ ერთხელ. მიხარია რომ ჩვენ ამ ყველაფრის ნაწილი ვართ. და ეს ყველაფერი უკვე ბუნებრივად ხდება. და უკვე მეორე 2018-ის ნაწილშიც. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რა ხდება 2018-ში, რა სიახლეები გაქვთ, რას გეგმავთ და როგორც ვიცი უკვე შედგა რამდენიმე შეხვედრა და კიდევ აპირებთ ამ შეხვედრების გაგრძელებას. სად იყავით და როგორი არის ეხლანდელი შთაბეჭდილება, როგორ იღებენ ახალგაზრდები, მით უმეტეს უკვე აქვთ ინფორმაცია წარსულიდან გამომდინარე. უპირველეს ყოვლისა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის, კიდევ ერთხელ თემით დაინტერესებისათვის და ჩვენთან მუდმივი პარტნიორობისათვის. სტუდენტური კონკურსი წელს მინდა ეს თქვა, რომ საქართველოს პრეზიდენტის პატრონაჟით მიმდინარეობს, რაც არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სიახლე კონკურსის ისტორიაში. კონკურსი უკვე დაიწყო და 13 მარტამდე გრძელდება რეგისტრაციის პროცესი და 13 მარტის ჩაფლით ჩვენ ჩავდივართ სხვადასხვა ქალაქებში, მათ შორის უკვე ვიყავით ფოთში, სადაც ზუგდიდიდან და ქუთაისიდან დაესწრენ ახალგაზრდების სემინარს, ბათუმში, თბილისში და დღეს კიდევ ერთი სემინარი გვაქვს თბილისში იმისათვის, რომ სტუდენტებს მივეწოდოთ მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია სოციალური მეწარმეობის და კონკურსის შესახებ. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო, წელს ძალიან გაიზარდა დაინტერესებულ სტუდენტთა რაოდენობა კონკურსში ჩართვის სურვილთა რაოდენობა და დაახლოებით უკვე 400-მდე სტუდენტი უკვე ჩაერთო სემინარებში და ველოდებით, რომ დარეგისტრირებულთა რაოდენობაც იქნება საკმაოდ მაღალი, რომელიც 13 მარტს გახდება ჩვენთვის ცნობილი. მოდით, სანამ ასე კონკრეტულ ქალაქებში ჩახვალთ და სანამ 13 მარტი მოგვეახლოვდება, საქართველოს მასშტაბით ყველას ერთიანად გაუზიაროთ ის წესები და ის პერსპექტივა, რომელიც ამ კონკურსის ფარგლებში მათ ექნებათ თუ კი 13 მარტამდე მოახერხებენ დარეგისტრირებას და პროექტების წარდგენას. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ევროკავშირის დაფინანსებით მიმდინარე პროექტის ფარგლებში კონკურსს მიეცა შესაძლებლობა, რომ საქართველოში მსწავლე ნებისმიერ სტუდენტს, ნებისმიერ ფაკულტეტზე და კურსზე, საბაკალავრო ან სამაგისტრო სწავლებაზე შესაძლებლობა მიეცეს, რომ ჩაერთოს კონკურსში. 4 ადამიანი რეგისტრირდება გუნდად, გუნდს ყავს ლიდერი და ეს გუნდი ავსებს აპლიკაციას, რომელიც არის სოციალური მეწარმეობის შესახებ, ზოგადად იმ ტენდენციების შესახებ, რაც საქართველოში არის ამ მიმართულებით და იმ შეხედულებების შესახებ, რაც ამ კონცეფციის მიმართ აკავშირებთ ახალგაზრდებს. შემდგომ უკვე ხდება შესარჩევი ეტაპი, 23 მარტს უკვე გამოვლინდებიან გამარჯვებული 16 გუნდი, შერჩეული 16 გუნდი კონკურსში, რომელიც დაიწყებს ასპარეზობას და კონკურსის ფარგლებში როგორც პრაქტიკულ გამოცდილებას მიიღებს ექსკურსიების და სხვადასხვა ტიპის ურთიერთობების სახით სოციალურ მეწარმეებთან, ასევე თეორიულ განათლებასაც მიიღებს სხვადასხვა ტრეინინგ სემინარების საშუალებით. ისინი წერენ თეორიულ პროექტებს პირველ ეტაპზე, სადაც ცდილობენ მოაგვარონ კონკრეტული სოციალური საწარმოს პრობლემა, რომელიც ხშირად ცნობადობის ან ეკონომიკური შემოსავლების ნაკლებობასთან არის დაკავშირებული. თეორიული პროექტების დასრულების შემდგომ ხდება ნახევარფინალი, რომელიც 8 მაისს ჩატარდება. ნახევარფინალის შემდგომ კი შერჩეული 4 გუნდი ამ 16-დან მიიღებს 1500 ლარიან დაფინანსებას თითოეულ მათგანი იმისათვის, რომ თეორიულად დაწერილი პროექტები პრაქტიკაში განახორციელონ და ნახონ რეალურად მათი იდეები როგორ მუშაობს პრაქტიკაში. ხოლო ფინალური ეტაპი, რომელიც 14 ივნისს ჩატარდება, უკვე შესაძლებლობას მისცემს სტუდენტებს, რომ ჟიურის წინაშე გამოიტანონ ის შედეგები, რომლებიც ერთი თვის განმავლობაში მათ, ასე ვთქვათ, დააფიქსირეს კონკურსის ფარგლებში და გამარჯვებული უკვე 15 ივნისს გამოცხადდება საზეიმო დახურვაზე, რომელიც ყოველწლიურად უფრო და უფრო მასშტაბურ ხასიათს იძენს ხოლმე და გამარჯვებულ გუნდს ჩვენი ოქროს სპონსორები. რა ბოდიში, რა შეიცვალა იმით, რომ როგორც შენ ახსენე, პრეზიდენტის პატრონაჟით ხდება ამ კონკურსის წლევანდელი მიმდინარეობა, რა სიახლეები შეიძლება იყოს თქვენგან? პირველ რიგში, აი, რასაც ესე ვთქვათ, უშუალოდ წავაწყდით ამ პრეზიდენტის პატრონაჟის შედეგად არის ის, რომ გაცილებით გაიზარდა დაინტერესებულ სტუდენტთა რაოდენობა და თუ შარშან მაგალითად თითოეულ სემინარს 50 სტუდენტი ესწრებოდა, წელს ეს რაოდენობა არის გაორმაგებული და შეიძლება ვთქვას გასამაგებულიც კი, იმიტომ რომ თბილისში მესამე სემინარო დღეს დავამატეთ და ჯამში მინდა გითხრათ, რომ 610 სტუდენტი დარეგისტრირდა სემინარებში მონაწილეობის მისაღებად, რაც არის ჩვენთვის ძალიან დიდი რაოდენობა სტუდენტებისა გასული წლების ისტორიის ესე ვთქვათ, გადახედვის შესაბამისად. ეს არის პირველი, რაც მინდა გითხრათ და მე დანარჩენიც არის ის, რომ პრეზიდენტის პატრონაჟი ზოგადად კონკურსს გარკვეულწილად ლეგიტიმაციას ძენს და სოციალური მეწარმეობის თემას ხდის უფრო მეტად აქტუალურს და ეს ნიშნავს იმას, რომ სტუდენტების ახალგაზრდული იდეები იქნება უფრო მეტად ხელშეწყობილი, როგორც ჩვენი, ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციის მხრიდან. ლეგიტიმაცია თქვენ არ გაკლდათ, ამის თქმა შემიძლია დაზუსტებით, უბრალოდ კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ მოხარული ვარ, რომ პრეზიდენტი და მისი ადმინისტრაცია შემოუერთდა სოციალური მეწარმეობის მიმართულებას. მე კიდევ ერთხელ მინდა წარმოგიდგინოთ ქეთი მაჩაიძე. იგი 2017 წლის გამარჯვებული გუნდის ლიდერია. მიუხედავად იმისა, რომ მეც ანამას და გიგამ შეიძლება ძალიან ბევრი ვისაუბროთ ამ თემაზე, საუკეთესო გადმოცემა და ნარატივი თუ რა შეიძლება შეიცვალოს ერთი აღებული გუნდის ჯგუფის თუ ადამიანის ცხოვრებაში ასეთი გამარჯვების შემდეგ ალბათ თავად ქეთი შეუძლია. მოგესალმებით. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ ქეთი გისმენთ. როგორც უკვე აღნიშნეთ, პროექტი რამდენიმე თვის განმავლობაში გრძელდება. ჩვენ საშუალება მოგვეცა, რომ უშუალო შეხება გვქონოდა სოცმეწარმეებთან საქართველოში. ბოლო ფინალურ ეტაპზე ერთი თვის განმავლობაში ყოველდღიურად მუშაობდით ქართულ სოცმეწარმეებთან, უშუალოდ ვეცნობოდით მათთან არსებულ პრობლემებს და ვცდილობდით მათ მოგვარებას. საბოლოოდ პროექტმა თითოეულ ჩვენგანს, ჩემს ოთხივე თანაგუნდელს მოგვცა ძალიან დიდი პრაქტიკული თუ თეორიული გამოცდილება, ცოდნა, რომელსაც უკვე მომავალში გამოვიყენებთ ჩვენს. თქვენი პროექტი რაში მდგომარეობდა? ამ შემთხვევაში ჩვენ მუშაობდით ერთად სოციალურ საწარმოსათვის, ოცნე დიზაინი, რომელსაც ერქვა Project 11 ჰაშტაგ გვიპოვე. უმთავრესი მიზანი ჩვენი პროექტისა იყო სოციალური საწარმოს პოპულარიზაცია, მისი ცნობილობის გაზრდა, რადგანაც ძალიან ცოტა ადამიანმა იცოდა ახლა დაარსებული სოციალური მაღაზიის შესახებ და ჩვენ საშუალება მოგვეცა უფრო და უფრო მეტი ადამიანისათვის გაგვეცნო იგი, გაგვეზარდა მისი ეკონომიკური შემოსავლები და გაგვეფართოვებინა მათი პროდუქციის ასორტიმენტი, ასე ვთქვათ. საბოლოოდ გამარჯვების შედეგად ჩვენ მივიღეთ დაფინანსება, რამაც საშუალება მოგვეცა უკვე შემდგომში მიგვეღო საერთაშორისო გამოცდილება. ჩვენ გამოვგზავრეთ პარიზში, დავესწარით სოციალური სამიტი სამიტს, სადაც შევხვდით სოცმეწარმეებს მთელი სოფლიოდან, გავიზიარეთ მათი გამოცდილება, გავიზიარეთ ქართული გამოცდილება, აქ არსებული პრობლემები და შესაბამისად იქიდან დაბრუნდით კიდევ უფრო მეტი იდეით, ენერგიით, მოტივაციით, რათა უფრო მეტად ჩავერთოთ სოცმეწარმეების განვითარებაში. ქონდათ თუ არა რაიმე სახის ან რაიმე ფორმით გამოცდილება ან შეხება მსგავსი ტიპის საწარმოსთან, პროექტთან, ან ქონდათ თუ არა, თქვათ, იგივე განათლებიდან მიღებული რაღაც პროფესიული ინფორმაციები ამ ნაწილზე, თუ ეს იყო თქვენი ინიციატივა და იდეა და დამატებული ამ კონკურსის ფარგლებში მიღებული ინფორმაციები. მინდა გითხრათ, რომ სოციალური მეწარმეობის შესახებ მე და ჩემმა თანაგუნდელებმა სწორედ ამ პროექტიდან გავიგეთ. შაშან ჩვენ ვიყავით პირველკურსელები, ასე ვთქვათ, ნაკლებად გვქონდა პროფესიული ცოდნაც ამასთან დაკავშირებით და გამოცდილება გვქონდა ძალიან ცოტა, შეიძლება ითქვას, სხვა მონაწილეებთან შედარებით ყველაზე მცირე რაოდენობის, რადგანაც ყველაზე პატარები ვიყავით პროექტში მონაწილეები და შესაბამისად საშუალება მოგვეცა კიდევ უფრო მეტი რაღაც გაგვეგო. პროექტზე მუშაობის დროს შევისწავლეთ ძალიან ბევრი რამ სოციალური მეწარმეობის შესახებ, სანამ თუნდაც გასაუბრებაზე მივიდოდით, ვეძებდით ინფორმაციას თუ რა ხდებოდა საქართველოში ამასთან დაკავშირებით, რა პრობლემები იყო, ვეძებდით სხვადასხვა გამოცდილებას მთელი მსოფლიოს მასშტაბით და აი მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ მიგვეღწია მაქსიმალური შედეგისათვის. ამის შემდეგ დაფიქრდით თუ არა უკვე თქვენი ავტორობით შექმნილიყო ახალი სოციალური საწარმო, რომელსაც უკვე თქვენივე, თქვათ, ბიზნესს შეუწყობდით ხელს, მისთვის იმუშავებდით და ასე შემდეგ. ამ ეტაპზე მე და ჩემი თანაგუნდელები აქტიურად ვართ ჩართული სოცმეწარმეობაში, ასე ვთქვათ, ვიღებთ სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობას, თუნდაც CSRDG-ის მიერ ორგანიზებულში და შემომავალში ვფიქრობთ, რომ ჩვენც გავხდებით სოცმეწარმეები და იმედია წარმატებით შევასრულებთ საზოგადოებისათვის საჭირო საქმიანობას. თქვენ წარმატებებს გისურვებთ. გიგა, რა ნაკაცელით წელს? ანუ ის უმჯობესდება ყოველი თქვენი ინიციატივის შემდეგ. სტრატეგიული განვითარებისა და კვლევის ცენტრი, მე მგონი, ძალიან საინტერესო მიმართულების, როგორ ვთქვა, ალბათ ერთ-ერთი ფუძემდებელიც ხდება, რაც სტუდენტებისთვის სოციალური მეწარმეობის სრულიად განსხვავებული სამყაროს გახსნა. ეს არ არის მხოლოდ ბიზნესი და ეს არ არის მხოლოდ პასუხისმგებლობა, აქ არის ალბათ ყველაზე საინტერესო კვეთა. 2018-ში წინასწარი მონაცემებით იქნება თუ არა მორიგი, არ ვიცი, დაფნა და შემოკრათ ხოლმე საიმისოთ, რომ საინტერესო იდეები შემოვიდა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ წელს გაცილებით უფრო, ესე ვთქვათ, მასშტაბური იქნება კონკურსი იმ თვალსაზრისით, რომ უფრო და უფრო მეტი სტუდენტი დაინტერესდა უკვე სემინარებში ჩართულობით. და ზოგადად ეს სემინარები არის წინაპირობა, არაუცებელი წინაპირობა იმისათვის, რომ სტუდენტებმა შემოიტანონ დახვეწილი საპროექტო განაცხადები, იმიტომ რომ სემინარის განმავლობაში ისინი ძალიან სასიამოვნო და მნიშვნელოვან ინფორმაციას ისმენენ ზოგადად საერთაშორისო და ადგილობრივ მაგალითების და ზოგადად სოციალური მეწარმეობის შესახებ. და ვფიქრობთ, რომ რადგან უკვე ამდენი სტუდენტი, ასეულობით სტუდენტი ჩაერთო უკვე არსებულად სემინარებში და ამდენ ქალაქში წარმატებით ჩაიარა სემინარებმა და დღეს კიდევ წარმატებული დღე გველის წინ, ვფიქრობთ, რომ ეს აუცილებლად გამოიყვანს სასიკეთო შედეგს, ასე ვთქვათ, საპროექტო განაცხადების შემოტანის თვალსაზრისით. და აქვე მინდა რომ მეთქვა, რომ წელსაც ჩვენი ოქროს სპონსორები ფოთის საზღვაო ნავსადგური და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალი გამარჯვებული გუნდის წევრებს გამგზავრებენ საერთაშორისო კონფერენციაზე, რომელსაც თვითონ ირჩევს სტუდენტური გუნდი სოციალური მეწარმეობის შესახებ, რომელ ქვეყანაში, რომელ ქალაქში უნდა გამგზავრება და ჩვენგან უკვე იღებენ, ასე ვთქვათ, დაფინანსებას ამისათვის და ეს არის კარგი შესაძლებლობა, რომ მანამდე მიიღეს მათ თეორიული ცოდნა, პრაქტიკული გამოცდილება და გამარჯვების შემთხვევაში უკვე იღებენ საერთაშორისო გამოცდილებას, რაც შემდგომ ძალიან კარგი. წელს ვიცით სად გაემგზავრებიან გამარჯვებულები? წელს არ ვიცით სად გაემგზავრებიან გამარჯვებულები, იმიტომ რომ ისინი თვითონ იღებენ გადაწყვეტილებას თუ რომელ ქალაქში, რომელ ქვეყანაში უნდა გაემგზავრონ ამ კონფერენციასთან დაკავშირებით. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ მრავალფეროვანი, ესე ვთქვათ, არჩევანის შესაძლებლობა მივცეთ, სად შეიძლება წავიდნენ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ხოლმე როგორც წესი საერთაშორისო პროექტებზე წვდომა და შეგვიძლია რომ ესე ვთქვათ შევთავაზოთ. წარმატებების სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრს გიგა მადლობა მობრძანებისთვის. გიგა ჩიტიშვილს, სოციალური მეწარმეობის ახალგაზრდული პროგრამის ხელმძღვანელია ამ ცენტრში. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა ქეთი მაჩაიძეს, სტუდენტური კონკურსის 2017 წლის გამარჯვებული გუნდის ლიდერს. ამოქოქილია ძალიან საინტერესო მიმართულება და სტუდენტები იმედია არ მოაკლებენ თავის ყურადღებას. მით უმეტეს ბევრი წინაპირობა არსებობს საიმისოთ, რომ ხარისხიანი განაცხადით და იდეით წარსდგეთ ამ კონკურსში. ჩვენ გავალთ ახლა მოკლე რეკლამაზე და სულ მალე რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. მერია გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაციას იწყებს. სარეაბილიტაციო პროექტი თბილისის მერიის ბიუჯეტიდან ფინანსდება. მისი საერთო ღირებულება 50 მილიონ ლარს შეადგენს. შატო მუხრანი წლის პრიორიტეტად იაპონიის ბაზრის ათვისებას ასახელებს და მარკეტინგული აქტივობის განსაკუთრებულ ზრდას გეგმავს. სათამაშოების უსაფრთხოებაზე კონტროლი მკაცრდება. დედაქალაქში ღამის ეკონომიკის განვითარების მოლოდინში მყოფი ქვეყნის საქმიანი დილის მაყურებლისთვის თემატური ახალი ამბავი მაქვს. ისე კაცმა არ იცის, როგორ წარიმართებოდა ამ თემაზე განხილვები კახა კალაძეს თავისი ნიუ-იორკელი კოლეგისთვის, რომ დაესწრო ამ გადაწყვეტილებაში. ნიუ-იორკის მერმა ქალაქის ღამის ცხოვრების მერი დანიშნა. არიელ პალიცი იქნება პირველი, ვინც ახლა შემოღებულ თანამდებობას დაიკავებს. ახალი პოსტის ოფიციალური დასახელება ღამის ცხოვრების სამსახურის აღმასრულებელი დირექტორი. თუმცა მას არაოფიციალურად ღამის ცხოვრების, ან გნებავთ ღამის ქალაქის მერად მოიხსენიებენ, ბეტმენს ნამდვილად არ უძახიან. არიელ პალიც საბჭოში 12 წევრი ეყოლება და 300,000 დოლარის ბიუჯეტის გამკარგველი იქნება. ახალი სამსახურის კომპეტენციაში შედის ღამის ცხოვრებასთან დაკავშირებული დაწესებულებებისათვის ნებართვის გაცემა, უბნებში მოქალაქეების მხრიდან საჩივრების განხილვა ღამის ცხოვრებასთან დაკავშირებული დაწესებულებების ფუნქციონირებაზე, რეკომენდაციების გაცემა და ნიუ-იორკის მერიისთვის რჩევების მიცემა აღნიშნულ ინდუსტრიაში ბოლო ტენდენციებთან დაკავშირებით. ამონარიდი აღნიშნული სამსახური საშუალებას იძლევა ხარი დაუჭიროთ მცირე ბიზნესის მფლობელებს და ყველა ნიუ-იორკელს, ვინც ჩვენი ქალაქის ღამის ცხოვრებას მრავალფეროვან და მის მრავალფეროვან კულტურას ქმნის, ამბობს ნიუ-იორკის ღამის ნიუ-იორკის მერი, მოდი ესე ვიტყვი, არიელ პალიცი. კახა კალაძეს ახლა თანამოსაყრდრე, ანუ ღამის ცხოვრების მერი ნამდვილად არ დაუსახელებია. გაცილებით მოგზალებული სტატუსით იწყებს შრომას და გარჯას სერგი გვარჯალაძე, მას წარმატებებს უსურვებთ, მას რომელსაც სხვათა შორის დედაქალაქის ღამის ქალაქის განვითარებისთვის იმაზე მეტის გაკეთება მოუწევს, ვიდრე მხოლოდ ხმაურთან დაკავშირებული შეზღუდვის რეგულირება ან თუნდაც კლუბური ცხოვრების ხელშეწყობაა. ხო და ვისაც ეს არ ესმის, ნუ კი ბატონო, გააგრძელეთ ახლა კლავიატურის კაკუნი, გაახარებს ღმერთი ცუკერბერგს, როგორც არ უნდა ატრიალოს და ცვალოს თავისი ალგორითმი, სათქვენოთ არის გამოგონილი ეს Facebook-ი და მიხედეთ ბატონო ემოციებს მანდ. სიახლეებს ამ მიმართულებით ბევრს ველით, ბევრჯერად მოვიკითხავთ ამ ამბებს, მანამდე კი კვლავ ანა ლაპიაშვილი შემოგვიერთდება გუშინდელი უქმე დღის გათვალისწინებით. მე რაღაცა არ შემიგზვნია არანაირად ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეების მისხალი დეფიციტის კიანა. მეორე კოლაჟისთვის როგორ ვართ მზად? სხვათა შორის მიუხედავად იმისა, რომ დასვენების დღე იყო, მერიამ აქტიურა და არა მხოლოდ ნიუ-იორკის მერიამ. ამ შემთხვევაში და მერია ზარძინავს მარტო. ამ შემთხვევაში კახა კალაძის ბენეფისი იყო, გუშინ შეგვიძლია ვთქვათ, ღამის ეკონომიკასთან დაკავშირებით, ჯერ კონკრეტულ გეგმაზე მას არაფერი უთქვამს, სტრატეგიაზე ცოტა მოგვიანებით გაგვიზიარებენ ალბათ ინფორმაციას. ამაგიეროდ გუშინ გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაციის ოფიციალური გახსნა მოხდა. კალაძემ პრემიერ კვირიკაშვილთან ერთად წარადგინა გეგმა, რომლის მიხედვითაც რეაბილიტაცია უნდა განხორციელდეს. პროექტი მიზნად ისახავს არქიტექტურული თვალსაზრისით დედაქალაქის ერთ-ერთი უძველესი უბნის აღდგენას, ქალაქის ისტორიულ ნაწილში დიდი ტურისტული მარშრუტის განვითარებას, ადგილობრივი მოსახლეობისათვის კი კომფორტული და უსაფრთხო გარემოს შექმნას. ასეთია ანონსი. სარეაბილიტაციო სამუშაოები საინჟინრო საკომუნიკაციო ქსელების რეაბილიტაციის, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების და სხვა საცხოვრებელი შენობების რესტავრაცია რეაბილიტაციის ეტაპებისგან შედგება. რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში სრულ აღდგენას ექვემდებარება ასევე 30-მდე შენობა, მათ შორის კულტურული მემკვიდრეობის 20-მდე ძეგლი. რეაბილიტაციის შემდეგ მთელ არეალზე მოეწყობა განათებები, დამონტაჟდება ქუჩის ინფრასტრუქტურა და ადაპტირდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. სარეაბილიტაციო პროექტი მერიის ბიუჯეტიდან ფინანსდება და როგორც უკვე აღვნიშნეთ, მისი საერთო ღირებულება 50 მილიონ ლარს შეადგენს. ლადო გუდიაშვილის მოედნის და მიმდებარე ქუჩების რეაბილიტაცია წინასწარი გათვლებით 2019 წლის ბოლომდე დასრულდება. ჩვენ დღეს აქ შევიკრიბეთ იმისთვის, რომ ის სიმდიდრე, რომელიც ამ ქალაქს გააჩნია, ჩვენ მოვაწესრიგოთ, მოუაროთ და გადავცეთ ჩვენს მომავალ თაობებს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ასეთი მასშტაბური პროექტების განხორციელების დროს მარტო თბილისის მერი ვერაფერს ვერ გააკეთებს. მნიშვნელოვანია ჩვენი ერთად ყოფნა. მე მხედველობაში მაქვს, როგორც ცენტრალური ხელისუფლება, საკრებულო, პარლამენტი და საზოგადოების აქტიური ჩართულობა. რაც შეეხება ამ კონკრეტულ პროექტს 2019 წლის ბოლოსთვის აპირებთ, რომ დასრულდეს ყველანაირი სამუშაოები, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ მიმდებარე ქუჩების, მიმდებარე შენობა ნაგებობების აღდგენით სარეაბილიტაციო სამუშაოებს. თბილისში ქუთათელაძის ქუჩაზე პარკირება აიგრძელება. ესეც გუშინ თქვა თბილისის მერმა, როცა ქუთათელაძის ქუჩაზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოებს ათვალიერებდა. მერმა განმარტა, რომ პროექტის დასრულებას, რომელიც ტროტუარების გაფართოვებას და სკოლის მოსწავლეებისათვის ინფრასტრუქტურის მოწყობას გულისხმობდა, ორი კვირა დასჭირდება. პროექტის ღირებულება ამ შემთხვევაში 170,000 ლარით არის განსაზღვრული. ვაფართოვებთ ტროტუარებს, ასევე აქ არის სკოლა და მოსწავლეებისთვის მოეწყობა შესაბამისი ინფრასტრუქტურა, ანუ სკოლის წინ დღეს დაზიანებულია გზის საფარი, გარკვეულ პრობლემას წარმოადგენს, ასევე ხდება ავტომობილების პარკინგი და პარკირება ტროტუარებზე, ესეც აიგზალება. მიმდინარეობს ქუთათელის ქუჩის სრული რეაბილიტაცია, ამ პროექტის ღირებულება შეადგენს 170,000 ლარს. მნიშვნელოვანი არის, რომ სამუშაოების დასრულებისას განახლებული ტროტუარებზე დამონტაჟდება დამცავი ბოძები, აგრეთვე აიგზალება პარკირება. შატო მუხრანის მთავარი პრიორიტეტი 2018 წელს იაპონიის ბაზრის ათვისება, ამიტომ კომპანია ქვეყანაში მარკეტინგული აქტივობის განსაკუთრებულ ზრდას გეგმავს. შატო მუხრანის გლობალური ბრენდ მენეჯერი გიორგი აფხაზავა ამბობს, რომ იგეგმება იაპონიაში ჰატრიკ ჰოფენის ვიზიტი, რომელიც კომპანიის გენერალური დირექტორი და მთავარი მეღვინეა. ის თავად გააცნობს მეღვინეებს ღვინოს, ჰორეკას და სასტუმროების ქსელის წარმომადგენლებს. ეს ნაცადი პრაქტიკაა. აღმასრულებელი დირექტორის გაგზავნა კატალიზატორის როლს ასრულებს გაყიდვებში. სტრატეგიულად ხდება გადაწყვეტილების მიღება თუ რომელ ბაზარზე უნდა წავიდეთ, განმარტავს ბრენდ მენეჯერი. პროდუქტის უსაფრთხოების და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსში ცვლილებების პროექტი ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოების მიზნით ეკონომიკის სამინისტრომ მოამზადა. ჩამოყალიბდა სისტემა, რომელიც საშუალებას მისცემს ტექნიკურ და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს მოახდინოს რეაგირება ისეთ სამომხმარებლო და ინდუსტრიულ პროდუქტებზე, რომელიც ბაზარზეა განთავსებული და საფრთხის ქვეშ აყენებს ადამიანის ჯანმრთელობას, სიცოცხლეს და გარემოს. მას შემდეგ, რაც პარლამენტი კოდექსში შესატან ცვლილებებს დაამტკიცებს, მეწარმეები ვალდებულები გახდებიან, რომ ზედამხედველს შესაბამისობის სერტიფიკატი წარუდგინონ, რომელიც დაადასტურებს, რომ პროდუქცია უსაფრთხოების მინიმალურ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს. მგებლობა ძირითადად ესე ვთქვათ, აევალება მეწარმეს, იმიტომ რომ მეწარმის პასუხისმგებლობაა. მან უნდა იცოდეს, რომ რა პროდუქტს ყიდის ბაზარზე და მან ზუსტად უნდა იცოდეს, რა საფრთხეებს შეიცავს მის მიერ, ასე ვთქვათ, ბაზარზე განთავსებული პროდუქტი. ხოლო ბაზრის ზედამხედველობის ორგანო, რომელიც სამშენებლო ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტო, უბრალოდ რისკის ანალიზის საფუძველზე გადაამოწმებს სხვადასხვა პროდუქტებს ბაზარზე და თუ აღმოჩნდა, რომ რომელიმე მეწარმე, ასე ვთქვათ, იცოდა განზრახ განათავსა ესეთი პროდუქტი, ან მას უნდა ცოდნოდა და ამ შემთხვევაში არ განახორციელა ყველა ის ზომები, რომ არ განეთავსებინა ეს პროდუქტი ბაზარზე, ამ შემთხვევაში სააგენტოს მოუწევს რეაგირება და ეს მეწარმე მოხვდება შესაბამისი სანქციების ქვეშ. ბაზარზე განთავსებულ სამომხმარებლო და ინდუსტრიული პროდუქციის 90% ზედამხედველობას ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო გაუწევს. თუმცა პროდუქციის სპეციფიკიდან გამომდინარე ბაზრის კონტროლს ასევე სხვადასხვა უწყებებიც განახორციელებენ. სიცოცხლისათვის საშიში პროდუქციის აღმოჩენის შემთხვევაში ზედამხედველი შესაბამის ზომებს მიიღებს. კოდექსში ცვლილებების მთავარი პრინციპი კი ბაზარზე საფრთხის შემცველი პროდუქციის განთავსების პრევენცია. ეკონომიკის სამინისტროში თავის მხრივ განმარტავენ, რომ ბაზარზე უსაფრთხო პროდუქციის განთავსების პასუხისმგებლობა თავად მეწარმეს ეკისრება. პროდუქტის უსაფრთხოების და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსი დღესაც ავალდებულებს მეწარმეებს, რომ ბაზარზე განათავსონ მხოლოდ ის პროდუქტი, რომელიც არის უსაფრთხო და საფრთხეს არ უქმნის ადამიანის ჯანმრთელობას, სიცოცხლეს, გარემოს და საკუთრებას. თუმცა იმ შემთხვევაში თუ მეწარმეები მაინც განათავსებენ ესეთი სახის პროდუქტს ბაზარზე, ზუსტად რეაგირება და ეფექტური მექანიზმის არარსებობის გამო შემოვიტანეთ ჩვენ ეს მექანიზმი. შესაბამისად, განსხვავება რა იქნება? განსხვავება იქნება ის, რომ მეწარმეებს დღესაც აქვთ ეს ვალდებულება, მაგრამ მომავალში ასე ვთქვათ მოეთხოვებათ ესეთი სახის დოკუმენტების ქონა, სადაც გაწერილი იქნება, სადაც დადასტურებული იქნება ის, რომ პროდუქტი, რომელსაც ის მეწარმეები ანთავსებენ ბაზარზე, არის შესაბამისი საქართველოს კანონმდებლობის, ტექნიკური რეგლამენტების და სხვადასხვა სტანდარტების, რომელიც მითითებულია ამ ტექნიკურ რეგლამენტში. ამინდის რადიკალური ცვლილებით და ქარიანობის მოლოდინში მყოფი ჩვენი მაყურებლისთვის, როგორც დაგვკვირდით, ახლა კვალიფიციურ და ზუსტ ინფორმაციას გარემოს ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებისგან მოვისმენთ. ნინი ლონგურაშვილი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში. ნინი, დილამშვიდობის, იმედია, ჩემს ხმასაც გაიგებს. უნდა მოვემზადოთ თუ არა ქარიშხალთან გასამკლავებლად, როგორია შენი ინფორმაცია? დილამშვიდობის ანა, მოგესალმებით, მივესალმები საქმე ინდილის მაყურებელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოდან. ზედმეტი აღჭურვილობა სანამ სახლიდან გამოვალთ იმისთვის, რომ კატრინას და მის მაგვარ ქარიშხლებს გავუმკლავდეთ, როგორც იყო დაანონსებული, ნამდვილად არ არის საჭირო. როგორც სინოპტიკოსები ვარაუდობენ, კი, დღეს არის ძლიერი ქარი მოსალოდნელი, თუმცა არა ისეთი, რომ დაგვაქციოს და ჰაერში ფრენა მოგვეწიოს. ეს იქნება დაახლოებით 28-30 მეტ/წამში, რაც ძლიერ ქარს გულისხმობს, აი ქარიშხალი კი უკვე 32-დან ზევით არის. ჩემზე მეტად კომპეტენტური ადამიანი მიდგას ახლა მე გვერდით, რამაზ ჭითანავა, ჰიდრომეტეოროლოგიური დეპარტამენტის უფროსი. ბატონი რამაზი გვეტყვის ახლა იმ ამინდის გაუარესებასთან დაკავშირებით უფრო მეტ დეტალს. დილამშვიდობისა ბატონო რამაზ, მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. როგორ ამინდს უნდა ველოდოთ საქართველოს ტერიტორიაზე? მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებლებს. ანუ უნდა გითხრათ, რომ ბოლო 3 დღის განმავლობაში საქართველოს ტერიტორიაზე ვრცელდება ჩრდილო-დასავლეთის მიმართულებიდან შედარებით ცივი, არც ისე ცივი, მაგრამ შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასები, რამაც უკვე გამოიწვია ნალექები დასავლეთ საქართველოში ზოგან ინტენსიური, დაახლოებით 40 მმ-ს მიაღწია გუშინ დღე და ღამის განმავლობაში მოსული ნალექების რაოდენობამ. აღსანიშნავია, რომ რამდენადაც არ არის ცივი ძალიან ეს გავრცელებული ჰაერის მასები, უკვე ბარში დაბლობზე თავისთავად, მაგრამ მთაშიც კი წვიმის სახით მოდის ეს ნალექი, რაც გარკვეულ გართულებას იწვევს იმ თვალსაზრისით, რომ მდნარი თოვლის წყალს ემატება წვიმის წყალი და საკმაოდ ინტენსიურად იწყო მატება მდინარეებზე დონეებმა. ამჟამად დასავლეთ საქართველოს მდინარეებზე, განსაკუთრებით მტკვრის აუზში, სუფსის აუზში ადგილი აქვს მატებას, თუმცა ჯერ საშიშ ნიშნულებამდე არ არის მიღწეული, მაგრამ დღეს ჩვენ მაინც დღის ბოლომდე დასავლეთ საქართველოში ველოდებით ნალექებს, ზოგან და დრო გამოშვებით შესაძლებელია იყოს ძლიერი. ამიტომ უბრალოდ მოუწოდებთ მოსახლეობას, ვინც ცხოვრობს მდინარეთა სიახლოვეს, ვინც საქმიანობას ეწევა მდინარეთა სანაპიროსთან ახლოს, გამოიჩინონ სიფრთხილე, იყვნენ ყურადღებით. ისეთი განსაკუთრებული და საგანგაშო არაფერი ხდება. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, დღეს შუა დღისდან უკვე ნალექები შეწყდება, აქეთ ისედაც ნაკლებად ინტენსიური იყო ეს ნალექები, მაგრამ დღის მეორე ნახევრიდან დაუბერავს დასავლეთის მიმართულების ქარი, დროგამოშვებით შეიძლება იყოს ძლიერი და ჩვენი კლასიფიკაციით ასევე დროგამოშვებით შეიძლება იყოს ძალიან ძლიერი. საშუალო სიჩქარე აღმოსავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე ქარისა ვფიქრობთ იქნება 15-20 მეტრ/წამის ფარგლებში. რაც არ გულისხმობს ძლიერ ქარს, ბატონო. რაც არ გულისხმობს. გულისხმობს ძლიერ ქარს, შეიძლება დრო გამოშვებით იყოს დაბერვის მომენტებში 25 მეტრწამიც და არ გამოვრიცხავთ, რომ ცალკეულ რეგიონებში, უპირატესად უფრო აღმოსავლეთ საქართველოს აღმოსავლეთ ნაწილში, კახეთის რეგიონში შეიძლება მიაღწიოს და იყოს 30 მეტრწამის ფარგლებში. რაც შეეხება თბილისში როგორი? რაც შეეხება თბილისს, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ქარის მაქსიმალურმა სიჩქარემ ქალაქის შიდა რაიონებში შეიძლება 25 მეტრწამის ფარგლებში იყოს, ნუ ვერ გამოვრიცხავთ, რომ გარეუბნებში შესაძლოა 30 მეტრწამამდე მიაღწიოს. დიდი მადლობა ინფორმაციისთვის. ეს კი ნიშნავს იმას, რომ შეგვიძლია ვიყოთ მშვიდად, არ არის მოსალოდნელი თბილისში და სრულიად საქართველოში ძლიერი ქარი მოსალოდნელი. მე კი მაყურებელს ვეტყვი, რომ დღევანდელი ცუდი ამინდი და წვიმიანი ამინდი შეგვიძლია დავაკომპენსიროთ უქმეებით, რადგან უქმეებზე უკვე მზე გამოდის და იქნება გრადუსი დაახლოებით 13-14, ასე რომ ჩემგან ბედნიერი და მზიანი შაბათი კვირა მაყურებელს. მადლობა ნინი ლონგურაშვილს, სხვა შორის ანა არ ჩემ კოლაჟს დაეტყვა გუშინდელი სხვებისთვის უქმე და ჩვენთვის ჩვეულებრივი სამუშაო დღე, არც ნინი ლონგურაშვილს, ამასობაში კი კარზე მოგვადგა ნინისთვის ალბათ საინტერესოა, ნინისთვისაც ჟენევის მოტორ შოუ, ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული შოუ, რომელიც წლის განმავლობაში იმართება და მანდვე არის ტრადიცია, რომ მისი გამართვის წინ რამდენიმე საათით ადრე ავტორიტეტული ჟიური ადგენს და მათი მხრიდან ცხადდება ევროპის წლის საუკეთესო ავტომობილი. მოკლედ 2018 წელს ევროპის წლის საუკეთესო ავტომობილი თავისი სტატუსით რჩეული გახდა Volvo XC40, მეორე პოზიციაზე არის გასული Seat Ibiza 252 ქულით და მესამე ადგილზე კი BMW გავიდა, მას ჟიურისგან 226 ქულა ერგო. სხვა ავტომობილების ქულები და თანამიმდევრობა ასეა გადანაწილებული, ეს არის Kia Stinger-ი, ეს არის Audi A8, Alfa Romeo-ს Stelvio, სხვა შორის Top Gear-ის ინფორმაციით შვედურმა კომპანიამ Volvo XC40 პირველად სწორედ გასული წლის სექტემბერში წარადგინა და იგი შვედური ბრენდის ყველაზე მცირე მოცულობის კროსოვერია, რომელიც დამზადებულია ახალ ეგრეთ წოდებულ კომპაქტ მოდულარ არქიტექტურაზე, CMA-ზე დაყრდნობით, მის პლატფორმაზე. აღსანიშნავია, რომ გასული წლის კონკურსის გამარჯვებული ფრანგული კროსოვერი იყო, ოღონდ ამ შემთხვევაში Peugeot. მთლიანად კონკურსის 50 წლიანი ისტორიის მანძილზე კი ყველაზე მეტჯერ მაინც იტალიურმა Fiat-მა 10 ჯერ გაიმარჯვა, თუ არ ვხდები, Fiat-მა. შედეგები არა. კი, ნამდვილად. ჩვენ ვთქვათ Fiat-ამდე არჯერ ვერ გავდივართ, მაგრამ ადგილობრივი ბიზნესის არჩეულებრივი წარმომადგენლები გვეყურება ძალიან მალე სტუდიაში სტუმრად. იქამდე უძრავი ქონების სააგენტო My Client-ის სიახლეები გვაქვს. კომპანია ბროკერთა სკოლას აყალიბებს ამ მიმართულების მთავარი პრობლემა სწორედ პროფესიონალი კადრის ნაკლებობაა. სააგენტო კი შეეცდება უკვე არსებული და ახალი კადრის გადამზადებას. My Client G ქართულ ბაზარზე 5 წელია ოპერირებს. რა დროის განმავლობაშიც როგორც მენეჯმენტი გვეუბნება, მრავალ წარმატებულ საქმეს ითვლიან. თუ რა არის კომპანიის მთავარი კონკურენტული უპირატესობა, რითაც ქართულ ბაზარზე ადგილი დაიმკვიდრეს, ეს ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში ვნახოთ. ბროკერის პროფესია არა მხოლოდ უძრავი ქონების შეთავაზებას, არამედ დიდ გამოცდილებასა და პროფესიონალიზმსაც მოითხოვს. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში ეს მიმართულება სათანადოდ განვითარებული არ არის, უძრავი ქონების სააგენტო My Client Gym გადაწყვიტა იმ ადამიანებისთვის, რომელთაც სურთ პროფესიონალი ბროკერები გახდნენ, ბროკერთა სკოლა ჩამოეყალიბებინა, რაზეც აქტიურად მუშაობენ. უძრავი ქონების საინვესტიციო კომპანია My Client G საბროკერო საქმიანობაში არსებული ხარვეზების აღმოფხვრისა და დახვეწის მიზნით პერიოდულად ატარებს შესაბამის კვლევებს. ამ კვლევებიდან გამომდინარე, მომხმარებლები უკმაყოფილებას გამოთქვამენ იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც დასაქმებულები არიან ამ სფეროში და შესაბამისად მომხმარებლები უკმაყოფილოები არიან მათი პროფესიონალიზმის მიმართ. სწორედ აქედან გამომდინარე, უძრავი ქონების საინვესტიციო კომპანია My Client G-მ გადაწყვიტა შეექმნა ბროკერთა სკოლა, რომელიც ერთის მხრივ უზრუნველყოფს უკვე არსებული ბროკერების გადამზადებას, ხოლო მეორეს მხრივ შესაბამის უნარჩვევებს შეასწავლის ადამიანებს, რომლებიც დაინტერესებულები არიან ამ სფეროში მუშაობით. ბაზარზე 5 წლიანი ოპერირების განმავლობაში My Client G-ს მომხმარებელთა რიცხვი ყოველწლიურად იზრდებოდა. მთავარ კონკურენტულ უპირატესობად კი უძრავი ქონების სააგენტოს მენეჯმენტი იურიდიულ მომსახურებას ასახელებს, რაც უძრავი ქონების შეძენასთან დაკავშირებული სამართლებრივი საკითხების მოწესრიგებას გულისხმობს. მომხმარებლების ნდობა ჩვენი კომპანიის მიმართ არის საკმაოდ მაღალი. ჩვენი უძრავი ქონების საინვესტიციო კომპანია ახდენს არა მხოლოდ კონკრეტული ქონებების შერჩევას და არა მხოლოდ კონკრეტული ქონებების შერჩევაში. ეხმარება ჩვენს მომხმარებლებს, არამედ ჩვენ გვაქვს დამატებითი სერვისები, კერძოდ ჩვენი კომპანია მათ შორის უზრუნველყოფს ყველა იმ იურიდიული საკითხის მოწესრიგებას, რომელიც დაკავშირებულია ამა თუ იმ გარიგების დადებასთან მიმართებაში. MyClient-G მომხმარებელს დამატებით კიდევ რამდენიმე სერვისს თავაზობს, რაც სხვადასხვა წამახალისებელ აქციებს მოიცავს. ჩვენ კომპანიას პერიოდულად აქვს წამახალისებელი აქციები, რაც გულისხმობს იმას, რომ ყოველი კონკრეტული ქონების შეძენისას ხდება საყოფაცხოვრებო ნივთების გადაცემა. ჩვენ გვაქვს ერთ სივრცეში გაერთიანებული მომსახურება. კერძოდ გარდა უძრავი ქონების შეძენისა ჩვენ ვთავაზობთ შესაბამისი ნებართვების მოპოვებასთან დაკავშირებით მომსახურებას, მათ შორის რემონტის გაკეთებასთან დაკავშირებით, ინტერიერის, ექსტერიერის პროექტების და ყველა სხვა ისეთი სერვისის შეთავაზებას, რომელიც შესაძლოა დაკავშირებული იყოს კონკრეტული ქონების შეძენასთან დაკავშირებით. უძრავი ქონების სააგენტო MyClient-G OK ჯგუფის შვილობილი კომპანიაა. მიმდინარე წელს გეგმაშია ინვესტორებისთვის ახალი ბიზნეს პლატფორმის შექმნა, სადაც ისინი ამა თუ იმ კომპანიის მახასიათებლებს მარტივად გაეცნობიან და უკვე ამის შემდგომ მიიღებენ გადაწყვეტილებას. კომპანიას თვის გავიცანეთ, მაგრამ დარწმუნებული კიდევ ბევრი ძალიან საინტერესო აქვს ჩვენთვის გასაზიარებელი სტუმრებს, რომლებიც საქმე ინდილის სტუდიაში უკვე შემოგვიერთდნენ. გვანცა გუჯელაშვილი, უძრავი ქონების სააგენტოს და საინვესტიციო კომპანიის MyClient-G's დირექტორი და მარიამ თუხარელი, ასევე უძრავი ქონების სააგენტოს და საინვესტიციო კომპანიის MyClient-G's შიდა საოპერაციო განყოფილების ხელმძღვანელი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. მადლობა იმის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ ეწევისთვის. სიუჟეტს რომ წარვადგენთ, იქ აღნიშნეთ, რომ თქვენ ხსნით სკოლას და ეს იმ საჭიროებიდან გამომდინარე, რომელიც თქვენვე დაგიდგათ. რეალურად რა ხდება ბაზარზე, როგორი არის შეკვეთები და მეორე დღეს მომსახურების შესაძლებლობა რამდენად არის სრულად და ეს დგას თუ არა კადრების კვალიფიკაციის პრობლემა. მოგესალმებით პირველ რიგში. როგორც იცით, უძრავი ქონების ბაზარი ყოველდღიურად მზარდი და დინამიურია. შესაბამისად, ვაწყდებით ადამიანებს, რომლებიც თვითდასაქმებულები არიან ამ ბაზარზე, ეგრეთ წოდებულ მაკლერებს და მათ არანაირი სტანდარტები არ გააჩნიათ მუშაობის, შესაბამისად მომხმარებელი ზარალდება. მუდმივად ვაწყდებით ადამიანებს, რომლებიც ამ კონკრეტული მომსახურების მიმართ საკმაოდ დიდ აგრესიას გამოხატავენ. სწორედ ამიტომ ჩვენმა გამოწვევმა 20 წლიანი გამოცდილების მქონე იურისტთა გუნდმა, რომლებიც ჩვენი დამფუძნებლები არიან, და ასევე გამოცდილმა ბროკერებმა შევიმუშავეთ ის იდეა, რომ შეგვექმნა ეს ბროკერ სკული, სადაც ადამიანებს, რომლებსაც აქვთ სურვილი რომ დაფუძნენ უძრავი ქონების ბაზარზე, მივცეთ საშუალება აითვისონ როგორც თეორიული განათლება, ასევე მიიღონ პრაქტიკული გამოცდილება და წარმატებული კურსის დასრულების შემდგომ ჩვენსავე სააგენტოში ვაძლევთ დასაქმების უფლებას. ყველას თუ სურვილისამებრ? სურვილისამებრ და ამავე დროს წარმატებული მსმენელი უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ამავე დროს გვაქვს მემორანდუმები არაერთ უნივერსიტეტთან საქართველოში, მათ შორის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან და შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტთან, იმისთვის რომ წარმატებულ სტუდენტებზე გავიდეთ, ესე რომ ვთქვათ, დაუკავშირდეთ მათ და მივცეთ საშუალება ჩვენს კომპანიაში განვითარებას. რის მიხედვით შედგა სასწავლო კურსი? გასაგებია ის, რომ თქვენი მოთხოვნები, რომელიც დღეს ქართულ ბაზარსა და რეალობაზე არსებობს, ეს გათვალისწინებული იყო, მაგრამ მეორე მხრივ მნიშვნელოვანი არის, რომ როდესაც სასწავლო კურსებს საუბრობთ, არსებობდეს რაღაცა გაიდლაინი, რაღაც პრაქტიკა, საფუძველი, რომელზეც ამ შემთხვევაში ქართული ბაზრის რეალობიდან არსებულ მოთხოვნებს მოვარგებთ. თქვენ როგორ შეარჩიეთ და ვინ არიან პედაგოგები? ანუ უშუალოდ თქვენ გამოცდილების მქონე პრაქტიკოსები თუ დაგჭირდათ, რომ აკადემიური ვთქვათ ცოდნის ან გამოცდილების რაიმე პროფესიონალები შეგერჩიეთ? ზოგადად კომპანია MyClient-ის მუშაობის სპეციფიკა ემყარება არა მხოლოდ საერთაშორისო უძრავი ქონების ბაზრის სტანდარტებს, არამედ იმ ქართულ რეალობას, რაც ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობს, როგორც ეკონომიკის მხრივ, მაგალითად ვალუტის კურსის ცვლილება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ ცვლილებებს ახდენს მოთხოვნა მიწოდებაზე უძრავი ქონების ბაზარზე, ასევე მშენებლობების ბუმი და სხვა ის დეტალები, რომლებიც რა თქმა უნდა გავლენას იქონიებს ყველა არსებულ დეტალზე. სწორედ აქედან გამომდინარე, როგორც აღვნიშნე სათავეში, ჩვენი კომპანია არის დაფუძნებული 20 წლიანი გამოცდილების მქონე იურისტთა გუნდის მიერ, ჩვენ OK გრუპის წევრი კომპანია ვართ და ასევე ყავს ახალგაზრდა ინოვაციური მონდომებული ბროკერთა გუნდი, რომლის მიზანი არის ინდივიდუალურად შევისწავლოთ მოთხოვნები, მომხმარებლის მოთხოვნა და რაც შეიძლება სწრაფად და მინიმალური დანახარჯით შევთავაზოთ მათ სასურველი უძრავი ქონება. სწორედ აქედან გამომდინარე, საკმარისია ეს გამოცდილება და ეს განათლება იმისთვის, რომ ჩვენ ჩვენი გამოცდილება გაუზიაროთ უკვე ახალ მორბედ აგენტებს, ესე რომ ვთქვათ, რომ იმ ადამიანებს, რომლებსაც სურვილი აქვთ დაფუძნენ უძრავი ქონების ბაზარზე და ყავს ასევე, რა თქმა უნდა, გამოჩეული ტრენერები, გამოცდილი ტრენერები, რომლებიც გვეხმარებიან სალექციო კურსის წაკითხვაში, ესე რომ ვთქვათ. MyClient-G's მოუწევს არა მხოლოდ ასე ვთქვათ, სტანდარტების არ მქონე კასტასთან ბრძოლა, რომელსაც მუშაობის არანაირი სტანდარტები აქვს, არამედ ერთგვარ მენტალობასთანაც, იმიტომ რომ ჩვენ თუ გადავხედავთ ამ პროფილით თვითდასაქმებულთა ადამიანების ისტორიას, ის 30 და ზოგიერთ შემთხვევაში მეტ პერიოდსაც, 30 წლიანს და მეტ პერიოდსაც ითვლის. თქვენ ჯგუფისგან არ მიგვირს თამამი იდეები, მაგრამ ამ შემთხვევაში მაინტერესებს სხვა რამ თუ არა გათვლილი, რომ რეალურად ტიპიურად სხვა წინააღმდეგობა შეიძლება დაგვდეთ ბაზარზე, რადგან კომუნისტურ პერიოდში, როცა პრაქტიკული, ასე ვთქვათ, ეკონომიკური ურთიერთობები ოფიციალურად აკრძალული იყო, ეს კასტა არსებობდა და ფუნქციონირებდა. თქვენ დღეს აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რომ ხშირ შემთხვევაში ისინი სტანდარტს კი არა ელემენტარული ეთიკის ნორმების მიღმა არიან და რის დამკვიდრებას ცდილობს OK ჯგუფი, რის დამკვიდრებას ცდილობს My Client G? ჩვენ ვატარებთ ძალიან ხშირად კვლევებს ამასთან დაკავშირებით და ეს ინფორმაცია ჩვენთვის უცხო არ არის ნამდვილად. კი ბატონო, უცხო ნამდვილად არ არის, რომ შეიძლება ძალიან დიდი წინააღმდეგობას წავაწვეთ, მაგრამ იმედს ვამყარებთ იმ ახალგაზრდა სამომავლო გუნდზე, რომლებიც ახალი ინოვაციებით, ახალი შემართებით შეიძლება მოვიდეს ამ ბაზარზე, ამ ბიზნესში და რა თქმა უნდა, საერთოდ სხვა სერვისი, უფრო მაღალი დონის სერვისი შესთავაზოს მომხმარებელს, იმიტომ რომ საუბრის სათავეში წაღვნიშნე, რადიკალურად იზრდება ყოველდღიურად ეს ბიზნესი, ზოგადად უძრავი ქონების ბაზარი და ძალიან მნიშვნელოვანია არსებობდეს კვალიფიციური ორგანიზაციები ამ ბიზნესში იმისთვის, რომ მომხმარებელს მიაწოდოს სწორი ინფორმაცია, რა ტიპის უძრავ ქონებაში, რა მიმართულებით უნდა დააბანდოს თავისუფალი სახსრები, ფულადი სახსრები. საჭიროება ერთია, მეორე მხრივ რამდენად გადავედით იმ ჩვევიდან, რომ უნდა მივმართოთ კვალიფიციურ ორგანიზაციას და არა ვთქვათ ისეთ ადამიანს, რომელსაც არ აქვს კონკრეტული გამოცდილება და ინდივიდუალურად ახდენს გარკვეული წესების დადგენას და არავინ იცის როგორ. რამდენად სარგებლობენ თვითონ მომხმარებლები, რამდენად აქვთ იმის მოთხოვნილება, რომ კონკრეტულ კვალიფიციურ ორგანიზაციასთან მივიდნენ და მათგან მიიღონ ინფორმაცია. კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. როგორც გვანცამ აღნიშნა საუბრისას, უძრავი ქონების ბაზარი ბოლო წლებში საკმაოდ მზარდია, შესაბამისად იზრდება მომხმარებელთა ოდენობაც, რომელიც ჩვენი მომსახურებით ინტერესდება. მოგახსენებთ, რომ ამ დროისათვის ჩვენს ბაზარზე ფიქსირდება დაახლოებით 12,000-მდე უძრავი ქონება და სტატისტიკურად ყოველთვიურად 400-დან 500 მომხმარებლამდე მოგმართავს შესაბამისი უძრავი ქონების მოძიების სურვილით. ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდი იწყებს ინდივიდუალურ მუშაობას, ხდება ამ მოთხოვნათა დამუშავება, შერჩევა და ჩვენი მუშაობის შემდგომი სტრატეგია განისაზღვრება იმის მიხედვით, თუ რა ტიპის მომხმარებელთან გვაქვს ურთიერთობა. ძირითადად შემიძლია გამოვყო ორი კატეგორია, ანუ მომხმარებელი, რომელიც არის თავის მოთხოვნაში სრულად ჩამოყალიბებული, ამ შემთხვევაში მისთვის, ანუ დროის მოკლე დანახარჯში ვცდილობთ, რომ შესაბამისი უძრავი ქონება მოვიძიოთ და მომხმარებელი, რომელსაც აქვს თავისუფალი ფულადი რესურსი და სურს მისი ინვესტიცია უძრავ ქონებაში. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ჩვენი მუშაობა იწყება ჩვენი გამოცდილებისა და პრაქტიკის და რეკომენდაციების გაზიარებით, მოთხოვნის ჩამოყალიბებით და შემდგომ, რა თქმა უნდა, შესაბამისი უძრავი ქონების მოძიებით. პირველი ჭარბობს თუ მეორე? მეორე უფრო შემიძლია გითხრათ, იქიდან ჩამოუყალიბებელი, მაგრამ ფულიანი ქართველები. კი ბატონო. შესაბამისად, ამას გარდა, როგორც გვანცამ აღნიშნა, ჩვენი კომპანია არის 20 წლიანი გამოცდილების მქონე იურისტთა გუნდის მიერ დაარსებული. შესაბამისად, ჩვენს მომსახურებაში, ანუ იურიდიულ სერვისს განსაკუთრებული ადგილი უკავია. გარდა ამისა, ეს პრაქტიკამ, ასე ვთქვათ, მოითხოვა იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად ვხვდებით მომხმარებელს, რომელიც სამართლებრივ გარიგებაში შესვლით არის საკმაოდ დაზარალებული. მაგალითისთვის თუ შემიძლია მოგვიყვანოთ, რომ პირს აქვს გადახდილი ფულადი თანხმა, მაგრამ საკუთრების უფლების რეგისტრაციას ვერ ახერხებს, იმიტომ რომ ქონება არის სამართლებრივად ნაკლიანი, ანუ ყადაღა ადევს და შესაბამისად ვერ ხდება რეგისტრაციის დასრულება. აქედან გამომდინარე, ჩვენი გუნდი სამართლებრივად სრულად ამოწმებს უძრავ ქონებას, შესაბამისად ხდება ასევე ქონების მომზადება სარეალიზაციოდ, იქიდან გამომდინარე, რომ ქონებათა დიდი უმრავლესობა არის მაგალითად იპოთეკებით დატვირთული, იქნება ეს ბანკები, მიკროსაფინანსო თუ კერძო იპოთეკარები და შემდგომ უკვე საბოლოო ეტაპზე ვახდენთ, ანუ შესაბამისი კონტრაქტის გამზადებას, იქნება ეს გარიგების ტიპიდან გამომდინარე ნასყიდობის, იჯარის თუ ქირავნობის ხელშეკრულება. შესაბამისად, მხარეებისთვის წარმოადგენთ ერთგვარ გარანტს, რომ რისკები მაქსიმალურად იქნება შემცირებული. იმის გამო, რომ მოცულია ყველა მიმართულება. ყველა მიმართულებით მუშაობთ, კი ბატონო. ჩამოუყალიბებელ ნაწილზე იკითხა გიორგიმ და მინდა ვიკითხო, რა მოქმედებს ყველაზე მეტად ასეთი კატეგორიის კლიენტებზე, რა შეთავაზებებით არიან ისინი უფრო მეტად დაინტერესებული და რას ანიჭებენ უპირატესობას, თქვენ რას თავაზობთ მათ, როდესაც არჩევანის გაკეთების დრო დგება? ზოგადად ჩვენს კომპანიაში გვაქვს სამი ტიპის მიმართულება, ეს არის გაყიდვების განყოფილება My Client G, მოთხოვნე გამომდინარე გამოეყო მას ქირა იჯარის განყოფილება Rent My Client G და ასევე ამ ეტაპზე მიმდინარეობს კომპანიაში ახალ პლატფორმაზე მუშაობა, ეს არის Georgian Business Sale, რომელიც ეს პლატფორმა აერთიანებს არსებულ ბიზნესებს საქართველოში, რომელთა გაყიდვაც სურს, რა თქმა უნდა, მესაკუთრეს და ვთავაზობთ ყველა ადამიანს, მათ შორის საქართველოში და ინვესტორებს, უცხოელ ინვესტორებს, დააბანდონ არსებულ ბიზნესებში თავიანთი ფულადი სახსრები. ჩვენი კომპანია უწევს მათ კონსულტაციას იმ კუთხით, რომ რა ტიპის მიმართულებებით არის ახლა ამ ეტაპზე გაზრდილი მოთხოვნა და სად შეიძლება მაქსიმალურად მეტი შემოსავალი მიიღოს კონკრეტული თანხის დაბანდებით მომხმარებელმა. ეს კონსულტაციები გაიწევა როგორც ადგილზე, ოფისში, ასევე დისტანციურად და ვცდილობთ, რომ ამომწვრივი ინფორმაცია მივაწოდოთ ჩვენს მომხმარებელს. მომავალში კიდევ რა მიმართულების დამატებას აპირებთ, იმიტომ რომ როგორც ჩანს, სიახლეები კიდევ უნდა იყოს. კი, ამ ეტაპზე მუშაობთ კიდევ ერთ წამახალისებელ აქციებზე, რაც შეიძლება ჩვენს მომხმარებელს შევთავაზოთ, იმიტომ რომ ამ ეტაპზე გვაქვს თქვათ გარკვეული აქციები, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ ადამიანი, რომელიც შეიძენს ჩვენი დახმარებით უძრავ ქონებას, საჩუქრად იღებს სამზარეულო საოჯახო ტექნიკას და ჩვენი პარტნიორი ტურისტული კომპანია OK Travel-ისგან ტურებს სოფლიოს სხვადასხვა მიმართულებით. ახლა გეგმავთ კიდევ ახალი აქციების ჩაშვებას, რომ უფრო წავახალისოთ ჩვენი მომხმარებელი და როგორც აღვნიშნე უკვე ამ ეტაპზე გვაქვს ახალი პლატფორმა დანერგილი Georgian Business Sale-ი, მიმდინარეობს ამის დახვეწა და კიდევ უფრო გამართვა იქიდან გამომდინარე, რომ ამ პლატფორმის კარგი ამუშავება არა მხოლოდ ჩვენი კომპანიის ეკონომიკურ განვითარებას შეუწყობს ხელს, არამედ ძალიან დარწმუნებულები ვართ, რომ ბევრ ინვესტორს შემოიყვანს ჩვენს ქვეყანაში. მე წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, რომ დილა საქმიანად ჩვენთან ერთად გაატარეს გვანცა გუჯელაშვილმა, უკაცრავად, უძრავი ქონების სააგენტოს და საინვესტიციო კომპანია My Client G-ის დირექტორი და პატივი გქონდა გვემასპინძლა ასევე მარიამ თუხარელისთვის, უძრავი ქონების სააგენტო და ასევე ამ კომპანიის შიდა საოპერაციო განყოფილების ხელმძღვანელი. დიდი მადლობა, წარმატებულ დღეს გისურვებთ. სულ რამდენიმე წუთში სარეკლამო პაუზის შემდეგ წიგნის დრო დგება ტრადიციული საქმიან დილაში. ნინიას და დათოს სტუმარი ამჯერად ილიაუნის რექტორი გიგა ზედანია იქნება. ბევრს ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე, რომელიც გიგასთვის სრულიად მშობლიურია და განსაკუთრებით კი ორი რამ მახარებს. ნინიამ თავისი დაპირებული ექსკლუზივების გამომზეორება დაიწყო დათოსთან ერთად და ყველაზე მნიშვნელოვანი კი ჩემო ბატონო გახლავთ ის, რომ ილიაუნის ლიტერატურული კონკურსი, რომელსაც თუ არ ვცდები 8 წლიანი ისტორია აქვს, ძალიან მორიგ წარმატებულ სტარტს იღებს წელსაც და სწორედ ამ კითხვებზე იქნება მომპასუხე დღეს გიგა ზედანია. მოკლედ დაგველოდეთ, სულ რამდენიმე წუთში ეთერში ვართ. წიგნის დრო საქმიან დილაში ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე დღეს ძალიან საინტერესო თემას, ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად გაშლიან და უქმეებისთვის დარწმუნებულია, რომ საკითხავსაც მოენიშნავთ ამ რუბრიკის შემდეგ. მოგესალმებით და კითხავთ ეთერს. გამარჯვების ანა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. დღევანდელ ეთერს მთლიანად ილიაუნის ლიტერატურულ კონკურსს უთმობთ, რომლის მთავარი მიზანიც დაარსების დღიდან საქართველოში რომანის განვითარების ხელშეწყობაა. რომანისტების ფინანსური წახალისება კი საქართველოში, სადაც წიგნების წერით ფულს ვერ იშოვი და სხვა საქმის კეთებაც გიწევს, ძალიან მნიშვნელოვანია. მით უმეტეს თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ ილიაუნის ლიტერატურულ კონკურსს გარდა მნიშვნელოვანი აღიარებისა ქართულ ლიტერატურულ ჯილდოებს შორის ყველაზე სოლიდური თანხა 10,000 ლარიც ახლავს თან. მოგესალმებით. ილიაუნის ლიტერატურული კონკურსი 2010 წელს დაარსდა. 2014 წელს ილიას უნივერსიტეტის აკადემიურმა საბჭომ გადაწყვიტა, რომ 5 წელიწადში ერთხელ პრემია გაცემულიყო უცხოენოვანი რომანის საუკეთესო ქართული თარგმანისათვის. კონკურსის დაარსებიდან დღემდე ილიაუნის ჯილდო 6 რომანისტმა და 1 მთარგმნელმა მიიღო. ესენი არიან აკა მორჩილაძე რომანისათვის მამლუქი, ზაზა ბურდულაძე რომანისათვის გასაბერი ანგელოზი, ანა კორზაია სამადაშვილი რომანისათვის ვინ მოკლა ჩაიკა, ჯაბა ზარქუა რომანისათვის მკითხველი უნდა მოკვდეს, ზაზა ჭილაძე უილიამ ფოლკნერის წიგნის დროშები მტვერში თარგმანისათვის, ნანა ექვთიმიშვილი, რომელმაც პრემია სადებიუტ წიგნისთვის მსხლების მინდორი დაიმსახურა და შარშან პრემია გადაეცა არჩილ ქიქოძეს ტექსტისთვის სამხრეთული სპილო. წლევანდელი კონკურსისთვის განაცხადების მიღება ერთი კვირის წინ დასრულდა. ჟიურის შარშან გამოცემული 20 რომანი გადაეცა და წიგნის დროს აქვს ექსკლუზივი, რომ დღეს პირდაპირ ეთერში გაიგოთ თუ რომელი რომანებია წარდგენილი წელს პრემიაზე. სულაკაურის გამომცემლობამ პრემიაზე 5 რომანი წარადგინა. ლაშა ბუღაძის პატარა ქვეყანა, მარი ბექაურის ანას მომენტი, დათო სამნიაშვილის სადებიუტო რომანი მოქს, ზურა ჯიშკარიანის ასევე სადებიუტო რომანი საღეჭი განთიადები უშაქროთ და ლაშა იმედაშვილის ზორო. რაც შეეხება გამომცემლობა ინტელექტს, მათ მიერ წარდგენილი წიგნების სია ასეთია: სოფო არდიას გროსმაისტერი, გაგა ნახუცრიშვილის ზამთრის ზღვა, გაბრიელ ტანიეს ქანაანის შვილები, ბაკურ გაბუნიას ვიტა ბრევის გამოცხადებამდე, ბესო პაპასკუას ფსიქოტროპული ფოიერვერკი, გურამ შერვაშიძის მცირეს თავგადასავალი და გურამ ბათიაშვილის ელიგულა და კავა. გამომცემლობამ წიგნები ბათუმში პრემიაზე 3 რომანი წარადგინა. ესენია დავით გაბუნიას დაშლა, გურამ მაცხონაშვილის გლდანი შეუძლებელი რომანი და შოუ ბაბუხადიას ბაღაღები. გამომცემლობა პალიტრა ელის მიერ წარდგენილი რომანების სია კი ასე გამოიყურება. ია კარგადეთელის სხვა უდაბნოს საიდუმლო, ელის დოჯსონის რაფლეზია, შორინა ხუხუას შემოვალ ეტლით და თათული ღვინიანიძის აღიარება ხელისგულზე. გამომცემლობამ სიესტამ კი ილიაუნის პრემიაზე თამარ თანდაშვილის მატერიკონი წარადგინა. იოლი მისახვედრია, რომ ჟიურის ძალიან მძიმე შრომა და რთული არჩევანის გაკეთება მოუწევს. ილიაუნის ლიტერატურულ კონკურსზე, მის მიზანზე, მიღწეულ შედეგებზე, ჟიურის მუშაობის პრინციპსა და პრემიის სამომავლო გეგმებზე სასაუბროდ ილიაუნის რექტორი გიგა ზედანია მოვიწვიეთ, რომელიც სულ რამდენიმე წამში შემოგვიერთდება დაგველოდეთ. მოგესალმებით ბატონ გიგა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ესე ადრიანად გვესტუმრეთ. მადლობა დაპატიჟებისთვის. პირველ კითხვას დაგისვამთ, როგორია ილიაუნის ლიტერატურული კონკურსის ჟიურის მუშაობის პრინციპი. თქვენ სრულად კითხულობთ ხოლმე წიგნებს და შემდეგ იკრიბებით აზრების გასასვლელად და შესაძლებლად თუ კონკურსის პრემიის მსგავსად ეტაპობრივად მიდის განხილვა? ალბათ ცოტა ზოგადი თემითო დავიწყოთ, სადაც ორი მოდელი არსებობს, როგორ შეიძლება რომ ჟიური მიმუშაოს, უხეშად თუ ვიტყვით ფრანგული და ბრიტანული. ფრანგული მოდელი არის პროფესიონალიზაციაზე მიმართული, რომლის მიხედვითაც ჟიურიში ყოველთვის შეძლების და გვარად პატივცემული და გავლენიანი ლიტერატურები შედიან ხოლმე, ისინი პერმანენტული წევრები ამ ჟიურის. ბრიტანული არის უფრო დემოკრატიული და ცოტა უფრო უწესრიგო, ხო, ანუ ყოველწლიურად ახედან კომპლექტდება ჟიური და ხანდახან ისეთი ხალხიც აღმოჩნდება ხოლმე, რომელსაც ლიტერატურასთან პირდაპირ კავშირი არ აქვს. ილიაუნის ლიტერატურული პრემია არის უფრო ბრიტანული მოდელის მიხედვით დაწყობილი, ისევე როგორც მე რამდენადაც ხვდები ნებისმიერი სხვა ქართული ლიტერატურული პრემია, ანუ ყოველწლიურად ახლიდან ვაკეთებთ ხოლმე კომპლექტაცია ჟიურის და ჟიურიში შედიან როგორც პროფესორები, ისე სტუდენტები. პროფესორები ცხადია ძირითადად არიან იმ მიმართულებების წარმომადგენლები, რომელთანაც ლიტერატურასთან რაღაც მჭიდრო კავშირი აქვს, ლიტერატურცოდნეები და ასე შემდეგ. სტუდენტები მოგეხსენებათ განსაზღვრების თანახმად ვერ იქნებიან პროფესიონალები, ხო? ანუ ასე ვთქვათ, პრინციპში მოდი ესე ვთქვათ, რომ ორივე მოდელს ბრიტანულთანაც და ფრანგულთანაც თავისი პრობლემები აქვს და თავისი დადებითი მხარეები აქვს. მაგალითად, ფრანგულს მოდელს ხადია, რომ კარგი ისა აქვს, რომ ეს გამოცდილი და მცოდნე ჟიურის წევრები ყავს, რომელიც ათეული წლის განმავლობაში აფასებს და აძლევს ერთ და იმავე პრიზს, ხო, რაც საკურველია მათ უკეთესად ესმით ლიტერატურული პროცესი. მეორე მხრივ ცნობილი ამბავია ისიც, რომ საფრანგეთში ძალიან ხშირია აი ამ ჟიურის კორუფციის შემთხვევები, ხო? ხო, ცხადია კორუფციაზე საფრანგეთში კორუფციაზე ლაპარაკი არ არის, მაგრამ პირდაპირ შავი ფულის მიცემაზე ლაპარაკია იმაზე, რომ გავლენიან გამომცემლებს აქვთ, ასე ვთქვათ, უნარი, რომ ზეგავლენა მოახდინონ ჟიურის გადაწყვეტილებებზე, იმიტომ რომ ჟიურის წევრები არიან პროფესიონალი ლიტერატორები, მათ აქვთ ინტერესი ამ გამომცემლობების მიმართ და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ყველაზე სკანდალური შემთხვევა მეგონი 30-იან წლების შემთხვევა იყო, როცა სელინის საუკეთესო რომანს არ მისცეს გონკურის პრემია და არ მისცეს იმიტომ, რომ სელინის გამომცემელი იყო მეორეხარისხოვანი გამომცემელი და იმ რომანის გამომცემელი, რომელიც გაიმარჯვა, იყო გალიმარი. არ და იმ რომანის ჩვენ არც დღეს არც სახელი გვახსოვს და არც ავტორის და არც სათაური და ასე შემდეგ. კითხავთ, რომ უფრო კარგად რო ავხსნათ კითხოს ფრანგული მოდელის, ბრიტანული მოდელის მიხედვით, რომელსაც ჩვენ მივიდივართ, როგორ მიმდინარეობს მუშაობა? მუშაობა მიმდინარეობს ასე, რომ იკრიბებიან ჯერ პროფესორები, რომლებიც გამოცხადებული კონკურსის მიხედვით ირჩევენ სტუდენტებს, ჟიურის სტუდენტ წევრებს და შემდეგ უკვე პროფესორები და სტუდენტები ერთობლივად ირჩევენ გამარჯვებულს. ეს არის პროცესი, რომლის ფარგლებშიც ჟიური საკმაოდ რეგულარულად ხვდება და იკრიბება, მიმდინარეობს ხოლმე დებატები და დავა და არ ვიქნები ხა ძალიან ორიგინალური თუ ვიტყვი, რომ ყველა ეს საინტერესო ამ პროცესში სწორედ ის დავა, რომლის შედეგადაც გამოვლინდება ხოლმე ძალიან დაძაბულა, ანუ ვითარება სტუდენტებსა და პროფესორებს შორის. ხო, ნუ ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რაც შეიძლება, რომ სტუდენტები აქტიურად იყვნენ ჩართულები, თუმცა ცხადია ყოველთვის არის ეგეთ სიტუაციებში ასიმეტრიაც, ხო, იმიტომ რომ გასაგებია, რომ მაინც პროფესორები ამ პროცესში უფრო გამოცდილ, ესე ვთქვათ, ადამიანების ფუნქციას ასრულებენ, მაგრამ ყოველთვის არის წყალში, ეს რომ როგორც თევზი წყალში, ესე იგი. სხვა შორის წეღან მინდოდა მეთქვა იმავე გონკურის პრემიის გამოცდილ ჟიურის თავის დროზე შეეშალა და ვერ გამოიცნო, რომ რომენ გარი და ემილ აჟარი ერთი და იგივე ადამიანი. და გამოიცნო სტუდენტმა გოგონამ სხვათა შორის. ხო, აი სხვათა შორის რო შევხედოთ, გინდა გონკურის პრემიის გამარჯვებულებს, გინდა მაგალითად ყველაზე პრესტიჟული პრემია, რომელიც არის ამერიკაში, ხო, ანუ პულიცერის პრემია, ჩვენ ხო მივხვდებით, რომ დიდი ნაწილი იმ რომანებისა საერთოდ არავინ არ იცის. ანუ დიდი ნაწილი ამ რომანებისა იკარგება და სულ რამდენიმე გამოირჩევა ხოლმე, რომელიც ასე ვთქვათ, დღემდე შემორჩა და შესაბამისად არაფერი განსაკუთრებული ამაში, როგორც ჩანს, არ არის ნაციონალური ლიტერატურა არ ვითარდება იმ კანონებით, რომელიც წინასწარ შეიძლება განსჭირდო. გასაგები. ბატონო გიგა, რა დავალება აქვს ჟიურის თქვენგან? თქვენგან გულისხმობ ილეონის აკადემიური საბჭოსგან. ნუ რას უნდა მიაქციონ მათ ყურადღება? წიგნის შინაარსს, წერის სტილს, თემის აქტუალობას თუ აი რას კონკრეტულად? თუ ყველაფერს ერთად. ეს არის ძალიან რთული შეკითხვა, იმიტომ რომ ქართული ლიტერატურული პროცესის მთავარ პრობლემაზე მიანიშნებს. მთავარი პრობლემა ჩემი აზრით არის არა იმდენად პროდუქცია, რამდენადაც კრიტიკა. ანუ შეფასება, დაფასება, ანალიზი და ასე შემდეგ. ცალკე საკითხია რა გამოდის, როგორც ლიტერატურული ნაწარმოებები, მაგრამ ფაქტია, რომ ამაზე მსჯელობა შეუდარებლად უფრო დაბალ დონეზე ხდება, ვიდრე ის, რაც ასე ვთქვათ, გვაქვს სახეზე და შესაბამისად ეს არის ხოლმე რთული, იმიტომ რომ ახალ ნაწარმოებებზე მსჯელობას ყოველთვის სჭირდება რაღაც უფრო მეტი, ვიდრე რაღაცა ზოგადი წესების ცოდნა, რომელსაც კონკრეტულ ნაწარმოებს მიუყენებ. იმიტომ რომ ყოველი ახალი საინტერესო ძლიერი ნაწარმოები თვითონ გთავაზობს იმ ახალ კრიტერიუმებს, რომლების მიხედვით უნდა შეაფასო. ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, რომ კრიტიკოს თუ შემფასებელს თუ ჟიურის წევრს ქონდეს კულტურა და ასევე ღიაობა, რომ დაინახოს რა არის ახალი პერსპექტივა, რომლიდანაც ახალი ნაწარმოებები უნდა შეფასდეს. იმიტომ რომ თუ გაქვს რაღაცა წესები, რომლის მიხედვითაც ზუსტად იცი სად მოათავსებ ყოველ ახალ წაკითხულ წიგნს, მაშინ ის იმუშავებს მხოლოდ ძალიან არაორიგინალურ წიგნების შემთხვევაში. და ამიტომაც პრინციპში ის პერსპექტივები და ის კრიტერიუმები ირკვევა ხოლმე კონკრეტული ჟურის მუშაობის პროცესში. ბატონო გიგა, როგორ ფიქრობთ, ილეონის ლიტერატურული კონკურსის გამარჯვებული თავისი ძველი სამუშაო გამოცდილებით, წარსული წიგნებით ჯილდოვდება უფრო თუ ეს არის ახალი შანსი მისთვის, რომ ახალი წიგნები დაწეროს? ფასდება კონკრეტული წიგნი, ერთი. ცხადია, ნახეთ, რომ დებიუტანტებსაც კი, ნამდვილად, ანუ ცხადია, რთულია ხოლმე არ გაითვალისწინო ამ წელს იქამდე რა აქვს გაკეთებული, ეს ფაქტია, მაგრამ მაინც მთავარი კრიტერიუმია საუკეთესო გასული წლის საუკეთესო რომანის, ასე ვთქვათ, შერჩევა და არა საუკეთესო მწერლის. ცოტათი აქ შეიძლება პრობლემა იყოს ლოგიკასთან, იმიტომ რომ ჩვენ მოგეხსენებათ, რომ მეორეჯერ იმავე მწერალს პრემიას აღარ ვაძლევთ. და მსგავსად. როგორ? კონკურსის მსგავსად. კონკურსის მსგავსად, ხო და შეიძლება ამიტომაც ასე ვთქვათ, ჩვენ რაღაცა გამართლებაში ლოგიკურად შეიძლება ბოლომდე დაწყობილი არ იყოს, მაგრამ კონკურსის მსგავსად ვამბობთ, რომ თუ ერთხელ მიიღო ავტორმა, მეორეჯერ უნდა შეიძლება მივცეთ სხვა ავტორებს, რომ ასე ვთქვათ, მართლაც ეს ქართული კონტექსტისთვის საკმაოდ დიდი თანხაა და შევეცადოთ, რომ ასე ვთქვათ, რაღაცნაირად სამართლიანი განაწილდეს. კი, აი ამას ჩაუღრმავდები, ჩემი კომპლიმენტებია მის გამო ილიაუნის ლიტერატურულ კონკურსს, იმიტომ რომ ქართველი მწერლები ევროპელი მწერლებისგან განსხვავებით არ არიან განებივრებული ეგრეთ წოდებული სტიპენდიებით, რომელსაც მათ გამომცემლობები აძლევენ და აძლევენ იმის შანსს, რომ განმარტოვდნენ, წავიდნენ სადმე და მთლიანად კონცენტრირდნენ რაღაც კონკრეტულ რომანზე. ჩემი აზრით ეს თანხა ქართველ ავტორს აძლევს იმის საშუალებას, რომ ფინანსური, ასე ვთქვათ, ჯილდო, რომელიც დაიმსახურა წინა წიგნისთვის, გამოიყენოს მომავალი წიგნის დასაწერად. ეს ძალიან კარგი რამაა. ბატონ გიგა, რა დრო მიეცათ ჟიურის წევრებს აი ამ 20 რომანის წასაკითხად, ან როდის უნდა ველოდოთ მათ გადაწყვეტილებას? რა დრო სჭირდება ამ რომანების კარგად დამუშავებას? ესე იგი, რა პირველ თქვენს შენიშვნასო დაუბრუნდე, ასეა, თუმცა ჩვენ არ ვიცით რამდენად ერთნაირად ხარჯავენ ქართველი მწერლები და ევროპელი მწერლები, მაგალითად პრემიიდან აღებულ თანხას, ჩემი აზრით სხვადასხვანაირად, თუმცა ეს უფრო სოციოლოგიის ანალიზის საკითხია, ალბათ ვიდრე ლიტერატურათმცოდნეობის. როგორ გონიათ? ჩვენთვის მთავარ, როცა ამ პრემიას ვაარსებდით, ჩვენთვის მთავარი იყო ჟანრი. ჩვენ ვთქვით, რომ ჩვენ საზოგადოებას ყველაზე ძალიან ეხლა რაც სჭირდება არის რომანი, იმიტომ რომანი არის თანამედროვე ევროპის და ზოგადად თანამედროვეობის დაბადების თანმდევი აუცილებელი მომენტი. ხო, ანუ როცა ჩნდება თანამედროვე კულტურა, მოდერნული კულტურა, არ ვიცი, შეიძლება პირველ რომანად სერვანტესი, დონ კიხოტი ჩავთვალოთ თუ რობინზონ კრუზო გააჩნია კონტინენტალურ ტრადიციას მივემხრობი თუ ანგლოსაქსურს, მაგრამ ასეა თუ ისე ამის გარეშე თანამედროვე საზოგადოება არ არსებობს და ჩვენი წარმოდგენა ყოველთვის იყო, რომ ქართული ლიტერატურის კანონის ლიტერატურული კანონის ცენტრში ყოველთვის იდგა პოეზია. რომ დაასახელოთ საუკეთესო ქართველი ლიტერატურები, აუცილებლად პირველი ხუთეული პოეტი იქნება და შესაბამისად ჩვენ ვამბობთ, რომ მოდი მივაქციოთ ყურადღება ჟანრს, რომლის გარეშე თანამედროვეობა არ არსებობს. აი ეს იყო მთავარი. კონკრეტულად როგორ და რანაირად დახარჯავს ის მწერალი ფულს, ნუ ეს საკითხია და ეგეც სხვა საინტერესო სოციოლოგიური კვლევის საგანი შეიძლება იყოს. რაც შეეხება კონკრეტულ დროს, ამ წელს რამდენი იქნება ეს დრო ჟიურის, დაახლოებით 3.5-4 თვე. ანუ გამარჯვებული გამოვლინდება ივნისში. ივნისში. და ბოლო კითხვას დაგისვამთ, სამომავლო გეგმებზე გკითხავთ ილიაუნის ლიტერატურული კონკურსის რამე ძირეულ ცვლილებებს თუ გეგმავთ, სიახლეებს? თქვენ ყველაზე მნიშვნელოვანი რამ უკვე შესავალში აღნიშნეთ, საქმე ეხებოდა იმას, რომ ყოველ 5 წელიწადში ერთხელ ჩვენ გავცემთ პრიზს არა საუკეთესო ორიგინალური რომანისათვის, არამედ საუკეთესო თარგმანისათვის უცხოურენოვანი რომანისა. შესაბამისად, შემდეგი წელი იქნება სწორედ ასეთი წელი, 5 5 წლის განმავლობაში საუკეთესო წიგნები რაც ითარგმნა და სხვა შორის აქ მე როგორც გამომცემელს მინდა რომ კომპლიმენტი გითხრათ, იმიტომ რომ წიგნები ბათუმში ასე გამოცემული წიგნები ძალიან საკვირველად ემთხოვა ჩემი საყვარელი რომანები ჩამონათვალს რა და ამიტომ მართლა მაგრამ ეხლა ჩვენაც უნდა ვნახოთ გაისათ ეს იქნება რომ ეს კარგი წიგნები რამდენად კარგად ითარგმნა. და ნუ იმედი გვაქვს რომ მოემზადეთ თარგმნელებო რომ გაისათ ძალიან დიდი ორთაბრძოლა გელოდებათ. უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან საინტერესო ეთერი გქონდა. პირადად მე ძალიან ბევრი რამ გავიგე, დარწმუნებული ვარ ჩვენმა მაყურებელმაც. შევხვდებით ერთმანეთს შემდეგ პარასკევს. ძალიან დიდი მადლობა ნამდვილად ძალიან საინტერესო ინფორმაციისათვის, ექსკლუზივისთვის, იმ ჩამონათვალისთვის, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი ელოდა და დარწმუნებული ვარ, რომ საქმე ინდილის მაყურებლისთვის, როგორც თავშივე აღვნიშნე, ბევრი წიგნი იქნება მოსანიშნი და დაელოდებიან უკვე ამ წიგნების დაკითხვის შემდეგ შედეგს, რომელსაც ილიაონის ლიტერატურული კონკურსი ცოტა მოგვიანებით გაგვაცნობს, მას შემდეგ რაც კონკურსი დასრულდება და გამარჯვებული დასახელდება. წინ რეკლამა გველოდება, სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად სავალუტო მიმოხილვის დღე გვაქვს. წინა პარასკევს, როცა ბიტკოინი კრიპტოსავალუტო მიმოხილვის უფრო სწორად, ბიტკოინი 10 და 11,000-იანი ნიშნულების შორის მოძრაობდა, ჩვენ მოქმედების განვითარების ორი სცენარი გამოყავით, ტექნიკურ ანალიზზე დაყრდნობით. პირველი თუ ბიტკოინი 11,700 დოლარიან ნიშნულს აცდებოდა, მაშინ დაიწყებოდა სულ 17,000-იანი ნიშნულისკენ და მეორე თუ კი ბიტკოინი ვერ შეინარჩუნებდა ფასს და 9,200 დოლარამდე ჩამოვიდოდა და დაიწყებოდა სვლა ახალი საყრდენი ფასისკენ 6,400 დოლარისკენ. მოხდა ის, რომ ინვესტორებმა ვერ შეძლეს 11,700 დოლარიანი წინააღმდეგობის წერტილის ზევითკენ გარღვევა ორშაბათს, რამაც გაყიდვების ტალღა გამოიწვია და ბიტკოინის ფასი უკვე ოთხშაბათისთვის 9,450 დოლარამდეც კი დაეშვა. დღეს დილით ამ ანგარიშის წერისას ფასი 9,265 დოლარზე იყო, ახლა 8,400 დოლარზეა დაახლოებით ჩამოშვებული. ბოლოს შევხედოთ ამ წამის ფასს და გადავწყვიტოთ რა იქნება რაციონალური ისევ იმ დათქმით, რაც წინა კვირას ვთქვით, როცა ფასი 9,200 დოლარს ჩამოცდება, ტექნიკური ანალიტიკოსები უკვე ახალ დაშვების წერტილად 6,400 დოლარს ელიან. მანამდე ცოტა იმაზე ვისაუბროთ, რამ გამოიწვია გაიაფება, თუ მედიას დაუჯერებთ ამაში ფასიანი ქაღალდების და ბირჟის კომისია, ეგრეთ წოდებული სეკი არის პასუხისმგებელი. ოთხშაბათს სეკმა განაცხადა, რომ ელექტრონული აქტივები ფასიანი ქაღალდებია, რაც იმას ნიშნავს, რომ ყველა სავაჭრო პლატფორმა, რომელიც ვირტუალური ვალუტით ვაჭრობას გვთავაზობს, უნდა შესაბამისად დარეგისტრირდეს და დარეგულირდეს. ამის შეტყობინებას ბირჟის მოთამაშეები უკვე მიიღებდით თქვენი სავაჭრო ბირჟებიდან, რომ ვერიფიკაციის ხელახალი პროცესი უნდა გაიაროთ და გისამძიმრებთ, ვიცი რა თავის ტკივილიცაა ეს პროცესი, მაგრამ ჩნდება ორი კითხვა, რამდენად მართალია მედია, როცა ფასის ვარდნას სექს აბრალებს და რამდენად ცუდია ჩვენი ახალი თავის ტკივილი. გასაგებია, არავინ უარყოფს იმას, რომ კრიპტოსამყაროში ჯერ კიდევ ბევრი ჩრდილოვანი პროექტია გასული წლის ICO-ების, ანუ საჯარო შეთავაზებების ნახევარმა ან არ გაამართლა, ან უბრალოდ გაქრა, რამაც მილიონობით დოლარი დააკარგინა არც ისე სქელჯიბა ინვესტორებს და ზუსტად ამიტომ ბევრმა კრიპტოენთუზიასტმა და ანალიტიკოსმა გამოთქმა ვარაუდი, რომ კრიპტოსამყარო გაცილებით უსაფრთხო და სანდო იქნება თუ გაჩნდება მაკონტროლებელი ორგანო, რათა ყველას მიერ თამაშის წესების დაცვა უზრუნველყოს. ამ თვალსაზრისით სეკი კრიპტოსამყაროს დამანგრეველი კი არა, შეიძლება გადამრჩენელიც არის და თუ სეკის ბაზრის მტრად გამოცხადებას შეცდომა და შესაბამისად ფასების ვარდნის მასზე გადაბრალებაც, მაშინ რა მოხდა? ამაზე პასუხს ისევ ტექნიკური ანალიტიკა გვეტყვის, რა მოხდა და ელიოტის ტალღის პრინციპი, თუ შევხედავთ ჩარტს, რომელიც სწორედ წინა კვირას ავხსენეთ და დაუკვირდებით ფასის მოძრაობას, დავინახავთ, რომ სეკის განცხადებამდე 4 დღით ადრე შესაძლებელი იყო ამ გაიაფების პროგნოზირება და ეს ვხენიც კიდეც წინა პარასკევს, როცა მოგიწოდეთ შაბათ კვირის ფასებს, კარგად დაკვირვებოდით იმის გასარკვევად შესაძლებდა თუ არა ბიტკოინი ფასის 11,700 დოლარიანი წერტილის მაღლა ასროლას და შენარჩუნებას. წინააღმდეგ შემთხვევაში ეგრეთ წოდებული bet pattern იხატებოდა, რაც მაუწყებელი იყო ფასების ვარდნის. რაც შეეხება თავად და ელიოტის ტალღის თეორიას, მის მიხედვით ყველა იმპულსს სამტალღიანი კორექცია მოსდევს. პირველი ტალღის წვერი იყო, როცა ბიტკოინის ფასი $11,000-ზე ვიტავიდა, მეორე ტალღის წვერის მიღწევისას გაყიდვები კი უნდა დაწყებულიყო, როცა ფასი $11,700-იან ნიშნულის წინააღმდეგობის წერტილს მიაღწევდა, საბოლოოდ $11,780-იან ნიშნული ვერ დაიძლია და ბევრი ინვესტორისთვის მიმზიდველი აღმოჩნდა ახალ პიკზე გაყიდვა. ოთხშაბათ დილას 7 მარტს ბიტკოინის ფასები $10,540 მიდამოებში იყო და შესაბამისად ახალი წინააღმდეგობის წერტილად $10,912 დაისახა. აქამდეც ვერ აღწია ფასმა და სეკის სტანდარტულმა განცხადებამ ახალი გაყიდვების სერია წაახალისა, რომლის შესაძლებლობაც პარასკევს განჭრიტეთ და კვირისთვის უკვე ნათელი იყოს. როგორც ჩანს, არა საჭირო გაიაფებაში ერთი დამნაშავე ვეძებოთ, ბაზარი უკვე ელოდა ამ ნეგატიურ წრეს, თუ არ იქნებოდა სეკი, იქნებოდა გაყიდვების სხვა იმპულსი, ბაზარი უკვე განწირული იყო გაყიდვის ციკლისთვის, როცა $11,700-იან წინააღმდეგობის წერტილი ვერ დაიძლია. სწორედ ამიტომ ვამახვილებთ ამ ხელა ყურადღებას ცხრილებზე და მათ მნიშვნელობაზე ყოველ პარასკევს. და ვინაიდან ჩვენი წინა კვირის ერთ-ერთი სცენარი გამართლა, შეგვიძლია იგივე სცენარი დავტოვოთ აქტუალურად, დავაკვირდეთ ფასს, თუ დღევანდელი დღის ბოლომდე თუ ვერ შევძელით $9,200 ზემოთ ფასის ასროლა და ფასი ქვემოთ შენარჩუნდა დიდი ხნით, ამათ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ კორექცია $6,400-მდეც კი გასტანს, სანამ საყილად განწყობილი ინვესტორებისთვის ეს მეტისმეტად მიმზიდველი ფასი არ აღმოჩნდება მსხვილი ფულით შემოსასვლელად. ნუ ერთი ესე იგი ეგრეთ წოდებული support line-ი კიდე 7,000-ის მიდამოებში აქვს და აი ეს არის ჩვენი რასაც უნდა ველოდეთ ალბათ. და ალბათ როა შემდეგი სტუმარი წარვადგინოთ 2012 წელს ლონდონში 3 ცენტად შეძენილი პირველი ბიტკოინი, რომელიც 4 წლის შემდეგ საქართველოში ბიზნეს დაწყების წინაპირობა გახდა კომპანია Bitcoin Fund Pro Group Up-ის Bitcoin Fund Group Up Georgia, ყველაფერს სწორად ვამბობ თუ შეცდომა ასე ვთქვათ. უნდა გავიცნოთ, რომელიც კრიპტოვალუტების ბიზნესში 2017 წლიდან გამოჩნდა კომპანიის შესახებ დეტალები ვნახოთ სიუჟეტში, შემდეგ კი უფრო ვრცლად მათი სამომავლო გეგმების შესახებ სტუდიაში განვაგრძობთ საუბარს და წარგიდგენთ სტუმრებსაც. ეფრემ ურუმაშვილი, ჩვენი თანაწამყვანი, ყველა კარგად იცნობთ, ბექა ვაშაკიძე ამბიტ მაინინგის თანადამფუძნებელი და გიორგი ინაშვილი ამბიტ მაინინგის აღმასრულებელი დირექტორი იქნებიან ჩვენი სტუმრები. სიუჟეტი ახლა კი ეთერში. კომპანია Bitcoin Fund Group Georgia კრიპტოვალუტების მაინინგში 2017 წლიდან არის ჩართული. კომპანია ერთდროულად ბიტკოინის, დაშის, ეთერიუმის და ლაიტკოინის მაინინგით არის დაკავებული. როგორც მისი დამფუძნებლები აცხადებენ, დაინტერესება იმ ტექნოლოგიებს უკავშირდებოდა, რაზეც კრიპტოვალუტები იყო დაფუძნებული. როდესაც მე დავიწყე ბიტკოინზე შეხედვა არა როგორც კრიპტოვალუტა, არამედ როგორც ტექნოლოგია, მე აღმოაჩინე, რომ არსებობდა არა მხოლოდ ბიტკოინი, არამედ სხვა ბევრი კრიპტოვალუტა, როგორიცაა ეთერიუმი, ლაიტკოინი, მონერო და სხვა. ყველა ეს კრიპტოვალუტა განსხვავებული იყო ერთმანეთისგან და ყველა იყო დაფუძნებული სხვადასხვა ტექნოლოგიაზე. და ყველას გამოყენება შეიძლებოდა სხვადასხვანაირად. მაგალითად, მონერო გვაძლევდა საშუალებას, რომ დარჩენილიყავით ანონიმური და ეთერიუმი გვაძლევს საშუალებას, რომ გავაკეთოთ ეგრეთ წოდებული smart კონტრაქტი და ეთერიუმის ბლოკჩეინზე გამოვუშვათ ეგრეთ წოდებული ტოკენი. დაარსებიდან მალევე კომპანიამ $1 მილიონი ინვესტირების მოზიდვა მოახერხა, რომლითაც თბილისის თავისუფალ ეკონომიკურ ზონაში მაინინგ ფერმა ააშენა. თანამედროვე ტექნოლოგიების ბიზნესში ჩართულები აცხადებენ, რომ უახლოეს მომავალში ბაზარზე ახალი ტოკენის გამოშვებას გეგმავენ. როდესაც დავიწყეთ ფერმის მშენებლობა, მე ვცადე და გავაშუქე ყველა ნაბიჯი, როგორ ავაშენეთ 1 მეგავატიანი ფერმა, ყველა პრობლემა, რომელიც ჩვენ გავიარეთ და ყველა სირთულე, რომელიც ჩვენ გადავლახეთ. ეს მიდიოდა სადღაც 6-7 თვის განმავლობაში და ჩვენ შევძელით დღემდე ყოლოდან 15,000 subscriber-ი და 1.5 მილიონზე მეტი ნახვა. ამის შემდეგ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა ეგრეთ წოდებული ICO, Initial Coin Offering, რომელიც ნიშნავს ახალი ტოკენის, coin-ის გამოშვება ბაზარზე. ეს ტოკენი იქნება დაფუძნებული Ethereum-ის ბლოკჩეინზე და გვაძლევს საშუალებას გავიდეთ მსოფლიო ბაზარზე და ყველა დაინტერესებულმა ადამიანმა თუ ინსტიტუციონალურმა ორგანიზაციამ ჩადოს ჩვენ მომავალ პროექტში, დატა ცენტრში ფული. აღსანიშნავია, რომ დღეს უკვე ჰყავთ ინვესტორები როგორც საქართველოში, ასევე ამერიკასა და გერმანიაში. Bitcoin Fund Group Georgia სამომავლოდ 20 მეგავატის სიმძლავრის დატა ცენტრის აშენებას გეგმავს. ეს არ იქნება მარტო ბიტკოინის მაინინგი, ეს იქნება დივერსიფიცირებული ფერმა. ეს საშუალებას გვაძლევს, რომ რისკების შევამციროთ მაქსიმალურად, იმიტომ რომ ვთქვათ, რომელიმე coin-ი თუ იქნება უფრო დავარდნილი, მეორე coin-ი დააბალანსებს ამას და მომხმარებლისთვის, იმ ხალხისთვის, ვინც დივიდენდებს იღებს, მათთვის საერთო ჯამში თანხა იქნება მაქსიმალურად მომგებიანი. ამჟამად არსებული cloud mining-ები არიან ძალიან დახურული და არ ავრცელებენ არანაირ ინფორმაციას, საიდან ხდება ეს მაინინგი. ჩვენთან იქნება, ჩვენ გავყიდეთ მხოლოდ იმ hash rate-ს, რაც რეალურად გვექნება, ანუ ვიქნებით მაქსიმალურად გამჭვირვალე. კომპანია ახალი coin-ის გაყიდვის დაწყებას მარტის ბოლოდან გეგმავს. და როგორც შოცამ დაანონსა, ეფრემ ურუმაშვილთან, ბექა ვაშაკიძესთან, ალბიტ მაინინგის თანადამფუძნებელთან და გიორგი ინაშვილთან, ამბიტ მაინინგის აღმასრულებელ დირექტორთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. სიუჟეტშიც აღნიშნული იყო ის ბიზნესის დღევანდელი მდგომარეობა, რომელიც დღეს არსებობს. მოდით დავიწყოთ იმით, რატომ გადაწყვეტეთ, რომ ეს ფერმა შეგექმნათ საქართველოში, თბილისში და რა მიზნები დაისახეთ წინ? პირველ რიგში საქართველოში თავისუფალი ეკონომიკური ზონა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გქონდეს ისეთი პირობები მაინინგისთვის, რომელიც არ არის უმრავლეს მსოფლიოს სხვა ქვეყანაში, არის ძალიან იაფი დენი, არის გადასახედებისაგან თავისუფალი ზონა და ნუ დაცული ტერიტორია, რომელიც არის შემოსაზღვრული, რაც გვეხმარება იმისთვის, რომ მაინინგიდან მივიღოთ მაქსიმალური მოგება. ანუ ჩვენ სხვა მაინინგ ფერმებთან შედარებით ბევრად უფრო მომგებიანი ვართ მაგ მხრივ საქართველოში. სამომავლოდ რას აპირებთ? სამომავლოდ მარტში ვიწყებთ ეგრეთ წოდებულ pre-sales, ანუ ICO-ზე გავდივართ. გეგმა გვაქვს, რომ შევაგროვოთ 40 მილიონი, რის მეშვეობითაც ჩვენ შევძლებთ, რომ ავაშენოთ 20 მეგავატიანი ფერმა. ეს იქნება 20 მეგავატი გვექნება ასევე hosting facility, სადაც მომხმარებლებს შეეძლებათ, რომ თავისი მაინერები გამოაგზავნონ და ჩვენთან დადონ. და შესაბამისად ამ თანხით, ამ ფერმიდან მოხდება დივიდენდების გადანაწილება იმ ხალხზე, ვინც შეიძენს ჩვენს ტოკენს. ანუ ჩვენ ვიქნებით დივიდენდ ტოკენი, განსხვავებით ბევრი ICO-სგან, რომელიც ამბობს, რომ არიან utility ტოკენი, იგივე SEC-ის რეგულაციები რაც იყო დღეს, ძალიან როგორც წავიდა უკვე საუბარი იმაზე, რომ ყველა ICO თითქმის უკვე ფასიანი ქაღალდია. ანუ SEC-იც security არის ყველა და არა utility ტოკენი და ეხა ხანს იყო 80 ICO გამოითხოვეს და მოწვდება SEC-ის მიერ და ჩვენ გადავწყვეტ, რომ თავიდანვე წავიდეთ იმ გზით, რომ ჩვენ ვართ security, ჩვენ ვამბობთ, რომ ვართ security და იმ შემთხვევაში, რომ იმისთვის რომ ვიყოთ compliant ამ SEC-ის რეგულაციებთან, ჩვენ აბსოლუტურად უარს ვაცხადებთ ამერიკელ მოქალაქეებზე, შესაბამისად თანხებს არ მივიღებთ არც აკრედიტებული ინვესტორებისგან და არც ამერიკელი მოქალაქეებისგან და ვიქნებით compliant და ვიტყვით, რომ ჩვენ ვართ security, ვარიგებთ დივიდენდებს და ფასიან ქაღალდებით ვაჭრობთ და შესაბამისობაში მოვდივართ იმ რეგულაციურ ჩარჩოსთან, რაც შეიძლება არსებობდეს. ცოტა მეტად უფრო ნათლად ვახსნათ პრინციპი თქვენი კოინის, რის გამოშვებასაც აპირებთ დივიდენდ კოინის და რასაც თავაზობთ მომხმარებელს და პრისეილის ფასი და შემდეგ უკვე შემდეგ ეტაპზე რო გადავა ფასი რა იქნება და ბაზარზე რა ფასებში ოპერირებას ვარაუდობთ ეგეც. თვითონ ჩვენი ტოკენის პრინციპი როგორ ის, ანუ ეს იქნება დივიდენდ ტოკენი, ანუ მომხმარებელი ექნებათ რა რაოდენობის ტოკენებსაც შეიძებენ, იმის მიხედვით დამაინინგებული კოინების პროცენტული მაჩვენებელი 85% დამაინინგებული კოინების გადანაწილდება თანაბრად ტოკენების მიხედვით, ანუ ვისაც რა რაოდენობა ტოკენი ექნება, შესაბამის დივიდენდს მიიღებენ. დივიდენდების დარიცხვა მოხდება ორ კვირაში ერთხელ და ეს დივიდენდი დაირიცხება ეთერიუმში, ეს იქნება smart კონტრაქტის მიერ დარეგულირებული, ანუ ეს იქნება აბსოლუტურად გამჭვირვალე და ყველა მომხმარებელს შეიძლება ნახოს, ანუ ჩვენი ხარჯები რა გვექნება, ჩვენი გამომუშავება რა იქნება, hash rate-ი, ეს ყველაფერი არის ბლოკჩეინზე და მათ შეიძლებათ ამ ყველაფრის მონიტორინგი. რაც შეეხება ფასს, პრისეილზე არის 20%-იანი ბონუსი, ანუ მთლიან საწყის ფასი არის 50 ცენტი ტოკენის. პრისეილზე იქნება 20%-იანი ბონუსი, ანუ 40 ცენტად გაიყიდება და შემდეგ ნუ main sale-ზე ნელ-ნელა აკლდება ეს ბონუსები და ბოლოს 50 ცენტად იქნება გაყიდული. რაც შეეხება exchange-ებს და ფასს, ანუ exchange-ებზე მოხვდება მერე ეს თუ უბრალოდ აი ეს ტოკენი არის აღრიცხვის საშუალება იმ ადამიანის, ვინც exchange-ებზე მოხვდებით, უბრალოდ მოხვდებით. დეცენტრალიზებულ ექსჩეინჯებზე, როგორც არის Ether Delta IDEX-ი, მაგ ექსჩეინჯებზე მოხვდებით. ასევე გვაქვს მოლაპარაკება ეხლა უბრალოდ სახელს ვერ ვიტყვით იმ ბირჟის, იმიტომ რომ დასრულებული არ არის მათთან მოლაპარაკება და ერთ-ერთ ამერიკული ბირჟა არის, რომელიც მარტში შემოდის ბაზარზე და მაგათთან გვაქვს საუბარი, რომ მოხვდეთ მაგათთან. ბაზარზე შემოდის საათს საქართველოში? არა, საქართველოში არა. საერთაშორისო ის. ესე იგი ახალ ბირჟას მოექცა. რა რისკებს თვლით მომხმარებლისათვის, რომლებიც იქნებიან ამ შემთხვევაში თქვენთან თანამშრომლობაზე და ექნებათ სმარტ კონტრაქტები? რჩება თუ რა რაიმე რისკი, ან რა შეიძლება იყოს წინაპირობა მათთან თანამშრომლობის დაწყების? რისკი, როგორც ყველა ICO-ს, ნუ ჩვენ ICO-საც რა თქმა უნდა აქვს, არის რისკი, რომ კრიპტოვალიუტის ბაზარს შეექმნას პრობლემები. თუმცა ჩვენი უპირატესობა რა არის ის, რომ ჩვენ დამოკიდებული ვართ მთლიანად კრიპტოვალიუტის ბაზარზე, ანუ ბიტკოინის თუნდაც 5000 ან 6000 ნიშნულზე ჩამოსვლის შემთხვევაშიც ჩვენ მაინც წლიური return on investment, რასაც ქვია, მაინც მომგებიანია. ვთქვათ, შეიძლება სხვა ვალუტების, სხვა კრიპტოვალუტების ხარჯზე? სხვა კრიპტოვალუტების ხარჯზე, იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ დივერსიფიცირებულია და მეორეც იმიტომ რომ მაინინგი მაინც profitable არის. ანუ ჩვენ რეალურად ეს არის მაინინგი და იმ რამდენად არის ამ მოცულობის მაინინგი სწორედ იმის გარანტი, რომ ამით იყოს ანუ პლუსში გასულები? რაც უფრო დიდ სკეილზე გადიხარ, ბევრად უფრო მომგებიანია, იმიტომ რომ იგივე კულინგი, იგივე ელექტრო ვაირინგი, რასაც ქვია, ანუ ელექტროგაყვანილობები, ოპტიმიზაცია ხდება large scale-ზე, ანუ economics of scale, რასაც ქვია, ანუ ბევრად უფრო ნაკლები ხარჯით აღწევ იგივე შედეგს, როდესაც საუბარია დიდ ფერმაზე, ვიდრე როცა ეს პატარ-პატარა მაინერები იდგას სახლში თუნდაც იგივე. ანუ ის ზომა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს მაინინგი მაინც profitable იყოს. გამაინტერესებდა რა პროპორცია ექნება ვთქვათ ამ კრიპტოვალუტებს თქვენს მაინინგში, ანუ ვთქვათ ბიტკოინი რა პროპორცია ექნება, დაში რა პროპორცია ექნება? მე გავცემ ამაზე პასუხს. ჩვენ ვაპირებთ რომ გავაკეთოთ სადღაც 60% ბიტკოინის მაინინგი და სადღაც 40% დავუთმოთ ეგრეთ წოდებულ GPU-ებს ვიდეო ბარათების მაინინგს. რაც გამოიმუშავებს სხვადასხვა ვალუტას, როგორიც არის Ethereum-ი, Monero, Zcash-ი, Zencash-ი და ამ ვალუტებს არ ემუქრება ის საფრთხე, რომ დიდმა მწარმოებლებმა, როგორც არის მაგალითად Bitmain-ი, გამოუშვეს ეგრეთ წოდებული ASIC მაინერი, რომელიც მოხდა ახლახანს, როდესაც ერთ-ერთი კოინი, კერძოდ Sia coin-ი იყო და დამაინინგებდებოდა ეგრეთ წოდებული GPU-ებით, ვიდეო ბარათებით და Bitmain-მა გამოუშვა ASIC მაინერი, რომელიც 100ჯერ უფრო სწრაფად ამაინინგებდა ამ კოინს და Sia coins, ნუ თვითონ შეუქმნა პრობლემა, იმიტომ რომ თვითონ Sia coin-ი აპირებდა, რომ გამოეშვა ASIC მაინერი სადღაც აგვისტოში და უკვე გაყიდული ქონდა თავისი მაინერები, მაგრამ არ იყო მისული ეგრეთ წოდებულ კლიენტებამდე. ასე რომ ჩვენ გარანტიას საიდან იღებთ ამისას? გარანტიას რის? რომ თქვენს მიერ შერჩეული კოინები ამ შემთხვევაში არ იქნება სწორედ ამ ფორმით შეწყვეტილი. არსებობს ალგორითმები, კერძოდ მაგალითად ბიტკოინის ალგორითმი არის SHA 256, ეთერიუმის ალგორითმი არის Equihash-ი, Zcash-ი, Zencash-ი, Ethash-ი, Monero, Cryptonite და არის სპეციალური ალგორითმები, რომელსაც არ ემუქრება ეს საშუალება, რომ იყოს დამაინინგებული ეგრეთ წოდებული ASIC-ებით, რომელიც არის სპეციფიკური მაინერი, რომელიც კერძოდ ამაინინგებს ამ კოინს და ბევრად უფრო სწრაფად ვიდრე ვიდეო ბარათი. ეს არის ერთ-ერთი დიდი მაგალითი არის ეთერიუმი და ამის საშუალება რომ ყოფილიყო, ნუ ეთერიუმს დაემუქრებოდა იგივე საფრთხე, რაც მოხდა მაგალითად Sia coin-ის შემთხვევაში და ნუ ეთერიუმი არის ის პლატფორმა, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ გავიდეთ მსოფლიო ბაზარზე და ეთერიუმის პლატფორმაზე და ეთერიუმის ბლოკჩეინზე გამოუშვათ სმარტ კონტრაქტი. არის სხვა კოინებიც, სხვა ბლოკჩეინებიც, რომელზეც უკვე მუშაობს და აუშვებენ სხვა სმარტ კონტრაქტებს. ერთ-ერთი არის ნეო მაგალითად, მაგრამ ეთერიუმი არის ყველაზე დახვეწილი და ბოლო ერთი წლის განმავლობაში გამოდის ICO-ები, რაც ნიშნავს Initial Coin Offerings, საჯარო შეთავაზება კოინის, როდესაც ახალი კოინი არა, ტოკენი უფრო, რომელიც გამოდის ბაზარზე და ხალხს ეძლევა საშუალება იყიდოს ეს ტოკენი. ჩვენი ტოკენი, როგორც გიორგიმ აღნიშნა, გადის security-ში, არის ჰოვი ტესტი, რომელიც უნდა გაიარო. და ამ შემთხვევაში ხდები გავდივართ სეკიურიტაში, რადგანაც ჩვენ ვიძლევით დივიდენდს. მაგრამ როგორც სეკმა და აღნიშნა, ყველა ის ტოკენი, რომელიც გამოდის და ცდილობენ, რომ მიანიჭონ utility ეგრეთ წოდებული გამოყენებადი ტოკენის სახელი, ყველა გავა security-ში და ყველა უნდა დარეგისტრირდეს უახლოეს მომავალში. ჩვენ თავიდან ვაპირებდით, რომ მივიღო აკრედიტებული ინვესტორები ამერიკიდან მხოლოდ, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ოთხშაბათის განცხადების შემდეგ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ არ მივიღოთ ამერიკული ინვესტორები. ვინ არიან თქვენი პარტნიორები? მარტო ხართ? არა, ჩვენი პარტნიორები არიან და ნუ ჩვენ გვყავს მრჩევლები და პარტნიორები, ეს ორი განსხვავებული ნაწილია, ნუ მაგალითად მრჩევლები არიან ის ადამიანები, რომლებიც სწორ გზაზე მივყავართ და ეგრეთ წოდებული მენტორები, ადვაიზერები, რომლებსაც სწორ გზაზე მივყავართ და რომლებიც გვასწავლიან ეგრეთ წოდებულ ტოკენ ეკონომიკას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც იწერება smart კონტრაქტი და ეს smart კონტრაქტი არის გამჭვირვალე და იტვირთება GitHub-ზე, რომელიც არის ეგრეთ წოდებული ისა რა ვქვია, ბაზა ამ კოდების. ეს უნდა იყოს გამჭვირვალე და სადაც ნამდვილად წერია, რომ ეს ხალხი, ეს smart კონტრაქტი აჩვენებს ამას, რომ გადაიხდის დივიდენდს 85%-ს, ამა და ამაზე, ჰოსტინგზე, მაინინგზე თუ შემდგომში მომავალ cloud mining-ზე, რომელიც ჩვენ გვაქვს roadmap-ში მომავალში გაწერილი. რა მაინტერესებდა თქვენ რა? ანუ ადვაიზერებს რაც შეეხება, ნუ ჩვენ გვყავს ადვაიზერები, ნუ უკვე წარმატებული პროექტებიდან, ისეთი პროექტებიდან, რომელიც არის top 20-ში, რომელიც არის კვანტუმი მაგალითად, VeChain-ი, მაგალითად, ნუ კვანტუმზეც გამოდის უკვე რაღაც smart კონტრაქტები და არსებობს ტოკენები კვანტუმზე გამოსული, მაგრამ არ არის იმდენ დახვეწილი, რომელიც როგორც Ethereum-ი. და გვყავს სპექტრიდან, რომელიც არის პირველი ეგრეთ წოდებული brokerless trading agency, ანუ forex-ი blockchain-ზე, როდესაც ჩვენ ვირიდებთ, ანუ ბროკერის შუამავალს და ნუ ეს თანხები დეპოზიტს სინდიკატორი, რომელიც არის პროექტი, სადაც არის ეგრეთ წოდებული collective intelligence, ანუ artificial intelligence და ხალხის კოლექტიური ერთად მუშაობა, ანუ დიდი პროექტებიდან გვყავს ადვაიზერები და ასევე გვყავს პარტნიორები, სპექტრი, ჰაკენი, ჯუმიო, ანუ ჩვენი მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ტოკენი და ჩვენი ICO სრულიად გაივლის, ყველა მომხმარებელი გაივლის KYC-ს ეგრეთ წოდებულ know your customer, ანუ იცნობდეს შენ კლიენტს. და ამისათვის იქნება საჭირო, რომ მათ ატვირთონ და მოგვაწვონ თავის პირადი მონაცემები. რემის ქონდა კითხვა და უნდა დავასრულოთ ჩვენი დრო ლიმიტირებულია. ძალიან მნიშვნელოვანია, ვთქვათ, დღეს რა მოცულობის ინვესტიცია შეაგროვეთ უკვე, როგორც ნახეთ თქვენ საიტზე 21 დღეში ამთავრებთ ამ ასე ვთქვათ შეთავაზებას და 21 დღეში ვიწყებთ. 21 დღეში ვიწყებთ და რა ვთქვათ, რა მოცულობის ინვესტიციებს ელოდებით ჩვენ ამ მიმართულებით? ჩვენ ვიწყებთ 21 დღეში pre-sales, ნუ იქნება ორი stage pre-sale და main sale როგორც არის, ნუ private pre-sale არ გაგვიკეთებია ჯერ და გვყავს ინვესტორები, რომელსაც ველოდებით, მაგრამ საწყისი ბიუჯეტი რომ გამოგვეშვა ეს ტოკენი დაწყებული smart კონტრაქტიდან დამთავრებული მთლიანად მარკეტინგის ბიუჯეტზე, რომელიც განიხარჯება და განიწერება, არის სადღაც 800,000 დოლარი, სადღაც 1 მილიონამდე, რომ გავაკეთოთ ეს პროექტი და მივიყვანოთ იმ დღემდე, რასაც pre-sale ქვია და შემდეგ გავაგზავნოთ და ყველა ის არხები გამოვიყენოთ, რასაც ქვია YouTube-ი, რომელიც ჩვენს გვაქვს, მაგრამ ბევრად დიდი ჩანელები, ანუ არხები და ასევე სოციალური ქსელები ყველა და ეგრეთ წოდებული არტიკლები, ჟურნალები და ყველა საშუალება, რაც მიაწვენს, რაც უფრო მეტ ადამიანს ჩვენი ცნობადობა რომ გავზარდოთ ბაზარზე. მთლიანი პროექტის ბიუჯეტს, ანუ hard cap-ი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული გვაქვს 40 მილიონი, ანუ მთლიანი პროექტის ჯამში გვინდა რომ შევაგროვოთ 40 მილიონი. Pre-sale-ის რაოდენობა არის 7 მილიონი. შეგებია და კიდე ერთი კითხვა იმ დატა ცენტრის აშენებას, რომელსაც თქვენ აპირებთ, რა ტექნოლოგიას გამოიყენებთ, ანუ ასე ვთქვათ, ძალიან მარტივად რა აპარატურა გექნება ჩვენს მაყურებელმა რომ გაიგოს, ანუ ჩვენ გვაქვს ორი ვარიანტი, რამოდენიმე ვარიანტი იხილება და ეს არ არის საბოლოო. იგივე ბიტფიურისთან გვაქვს რაღაც მოლაპარაკებები, ასევე ანუ შეგვიძლია გამოვიყენოთ, არის ამერიკული კომპანია, რომელიც თავაზობს immersion cooling-ს, ეგრეთ წოდებულ liquid cooling-ს და ეს არის ერთ-ერთი ამერიკული კომპანია, რომელიც NSA სერვერებს უგრილებს NSA-ს, Orange, Vodafone-ს, T-Mobile-ს და დიდი ტელეკომუნიკაციების სფეროში მოღვაწე კომპანიებს. ხევადი გაგრილების და ვადებთან ემართებაში როგორ ხარ, თქვათ, აი აწიეთ ეს ინვესტიცია და რა ვადაში გააკეთებ? ჩვენი 6 თვის შემდეგ, ანუ 6 თვე გვაქვს აღებული იმისთვის, რომ ეს დატაცენტრი ავაშენოთ. ჩვენ გავიგეთებიათ დივიდენდის დარიგებას ვაპირებთ 6 თვის შემდეგ. მადლობა სტუმრობისათვის, მადლობა გრიგოლ, რომელიც რჩება ჩვენთან ერთად, სტუმართან ერთად გააგრძელებს საუბარს. რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ ფინანსთა სამინისტროს მიერ დაგეგმილ სიახლეებზე. ახლა კი მასპინძლობდით ბექა ვაშაკიძეს ამ შემთხვევაში ამბიტ მაინინგის თანადამფუძნებელს და გიორგი ინაშვილს, ასევე ამბიტ მაინინგის აღმასრულებელ დირექტორს. რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ბოლო ერთ თვეში ფინანსთა სამინისტრომ ერთდროულად რამდენიმე ცვლილება წარუდგინა საზოგადოებას, საჯარო პრეზენტაციები მცირე და საშუალო ბიზნესების წარმომადგენლებთან მთელი ქვეყნის მასშტაბით ჯერ ისევ გრძელდება. ამჯერად და მორიგ ჯერზე სატელევიზიო ფორმატში კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ დაგეგმილ საგადასახადო ცვლილებებზე. ეფრემ ურმაშვილთან ერთად მასპინძლობთ ლაშა ხუციშვილს, ფინანსთა მინისტრის მოადგილეს და რემი ესე შემთხვევა, როცა სრულად გითმობთ ეს. მოგესალმებით. მოგესალმებით ლაშა, მადლობა რომ მოგბრძანდით ეთერში. ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებებს ატარებს ბოლო და ახლობით ნახევარი წელია ფინანსთა სამინისტრო. მინდა განსაკუთრებით გამოვყო უკვე განხორციელებული პროექტი, ეს არის დერგეს ავტომატური დაბრუნება და ალბათ ამ ქვეყანაში აბსოლუტურად ყველა მეწარმემ დაწყებულმა მცირემ, ვინც დერგეს იხდის და დამთავრებულმა დიდმა და მათ შორის ექსპორტიორებმა და მათ შორის იმპორტიორებმაც ეს არის გამოსაყოფი, იგრძნეს ეს ასე რომ ვთქვათ ფუფუნება, რასაც ქვია საკუთარი ფულის ბიუჯეტიდან 15 დღეში მოbrunება უკან და დარწმუნებული ვარ რომ პოზიტიურად აისახება ეს ქვეყნის ეკონომიკურ ზრდაზე. პირველი კითხვა მექნება ესეთი რომ აი ამ რეფორმიდან თქვენ რა ეკონომიკურ ზრდას ელოდებით პირველი წელს და მეორე ვთქვათ რა რაოდენობის თანხის დაბრუნებას ვთქვათ იმ უკვე არსებული ორი თვიდან რაც გვაქვს ჩვენ სახეზე ვთქვათ თუ ავიღებთ ამ პროპორციას რა რაოდენობის დარიგე დაუბრუნდება ბიზნესს უკან, ეს მეორე კითხვა და მესამე კითხვა იქიდან გამომდინარე რომ ვთქვათ მოგების გადასახადის რეფორმამ 0.6%-იანი ზრდა მოუტანა ჩვენს ეკონომიკას, აი აქედან გამომდინარე ვთქვათ რა იქნება ის ჯამური მაჩვენებელი, რომელიც მოგების გადასახადიდან და დერგეს დაბრუნებიდან მიცემს ეფექტს ჩვენს ეკონომიკურ ზრდას. დიდი მადლობა შეკითხვისთვის. პირველ რიგში დავაზუსტებთ, რომ მოგების გადასახადის რეფორმა ჯერ კიდევ ასე ვთქვათ შეფასების ეტაპზეა სრულად, თუმცა მინიმუმ 1%-იანი ასე ვთქვათ კონტრიბუცია ქონდა ჩვენი შეფასებით საქართველოს ეკონომიკაში ამ რეფორმას, თუმცა ეს არის გრძელვადიანი რეფორმა და ერთ წელზე გათვლილი არც ყოფილა. თავიდანვე გაცხადებული იყო, რომ ამის ეფექტი გრძელვადიან პერიოდში 3, 4, 5 წლის განმავლობაში მუდმივად იქნება გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე. რაც შეეხება უშუალოდ დამატებული ღირებულების გადასახადის დაბრუნების, ზედმეტობის დაბრუნების პროექტს, რომელიც დაიწყო და ნუ გარკვეულწილად მანუალურ რეჟიმში მიმდინარეობს, ამ ეტაპზე იქიდან გამომდინარე, რომ პარალელურად იწერება შესაბამისი სოფტი, პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც უკვე ავტომატურ რეჟიმში, სრულიად ავტომატურ რეჟიმში განახორციელებს აღნიშნულ დღეს დაბრუნებას. ამ ეტაპზე ჩვენ რომ შევაფასოთ თვენახევარი ორთვიანი პროცესი გვაქვს 4ჯერ არის გაზრდილი დაბრუნებების რაოდენობა და უშუალოდ თანხაც. ჩვენი მოლოდინია აი ამ ესე ვთქვათ ტემპიდან გამომდინარე, რომ წლის ბოლომდე 400-450 მილიონ ლარს დავაბრუნებთ, როცა მაგალითად სტანდარტულად ეს იყო 200 მილიონი ლარის 220 მილიონი ლარის ფარგლებში. შესაბამისად, ნუ ფაქტიურად ეს გამოდის გაორმაგება, თუმცა ჩვენ გვაქვს უფრო კიდე გრძელვადიანი გეგმები ამასთან მიმართებაში და საბოლოოდ 3 წლის განმავლობაში ვფიქრობთ, რომ 650 მილიონამდე ავალთ მიმდინარე დაბრუნებას წლის განმავლობაში. რაც ბუნებრივია, ძალიან ესე ვთქვათ, ბევრ მეწარმეს, რომელსაც ბუნებრივად უგროვდება ესეთი ტიპის ზედმეტობები, რომელიც არის ძირითადად მაგალითისთვის ექსპორტთან დაკავშირებული, დიდი ოდენობით ძირითადად საშუალებების შექმნასთან დაკავშირებული, ესეთი ტიპის საწარმოებს ბუნებრივად აქვთ დღე ზედმეტობები, მათ შორის ისეთი ტიპის ორგანიზაციებს, რომელთა მიწოდებებიც არის განთავისუფლებული ჩათვალისუფლებით დღეგესგან, მაგალითად სოფლის მეურნეობა და შესაბამისად ამ სექტორებზე განსაკუთრებით, ისე ვთქვათ, დიდი იქნება გავლენა აღნიშნული რეფორმის. თუმცა არც სხვა სექტორებისთვის არის ნაკლებად მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ფაქტიურად საბრუნო საშუალებებისთვის თანხას აძლევს, უმცირებს მაგალითისთვის კრედიტების რაოდენობას, მოკლევადიანი კრედიტების რაოდენობას, რომელიც საბრუნავი საშუალებებისთვის შეიძლება აიღო, თავის მხრივ ეს დანახარჯების შემცირებასთან და გრძელვადიანისას თუ ძირითად საშუალებას იყო ამ შემთხვევაში თუ ძირითად საშუალებას ეხება, ის უკვე გრძელვადიანად გადაიქცევა, ასევე ექსპორტთან დაკავშირებული ოპერაციები, ვინც ექსპორტს, საქონლის ექსპორტს ან მომსახურების ექსპორტს ატარებს, სრულად ითვლის აღნიშნულ ზედმეტობას და შესაბამისად, ასე ვთქვათ, მუდმივი ესე ვთქვათ თანხა არის. და ბოლო კითხვა ამ თემაზე, რა ეკონომიკური ეფექტი ექნება ამას, ასე ვთქვათ, ეკონომიკიდან გამომდინარე? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამას შესაძლებელია იმ ხელა ეფექტი არ ქონდეს, ამ ხელაც ვთქვათ, მოგების გადასახადს ქონდა, თუმცა სავარაუდოდ შესაძლებელია დაშვებების დონეზე ამ ეტაპზე, რომ ვთქვათ 0.3-0.4 პროცენტული პუნქტით შესაძლებელია, ასე ვთქვათ, ჩვენ მოგცეს დამატებითი ეკონომიკური ზრდა. ძალიან კარგი. ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდა ახალი წლიდან საგანაცხადო კოდექსში და რომელზეც თქვენ მოკლედ ახალი წლიდან მოყოლებული დადიხართ რეგიონებში და მოსახლეობას და რა თქმა უნდა ბიზნესმენებს ასწავლობთ ამის შესახებ. იქნებ მოკლედ გითხრათ კონკრეტული აი ამ ხუთი საგადასახადო ცვლილების შინაარსი, რაც უშუალოდ ეხება მცირე მიწარმეებს და რაც ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ქვეყანაში განვითარდეს ეს მიმართულება და გაჩნდეს ასე ვთქვათ და გაძლიერდეს ეს მცირე მეწარმეობა. ანუ კონკრეტულად რა ბენეფიტები ექნება მცირე მეწარმეებს ამ ცვლილებებიდან, ასე ვთქვათ, აი ამ მიმართულებით. პირველ რიგში სანამ უშუალოდ ცვლილებებზე დავიწყებთ საუბარს, ალბათ მნიშვნელოვანია ვახსენოთ, რომ საშუალო და მცირე ზომის საწარმოების წილი ჩვენს ეკონომიკაში არის გასაზრდელი, უნდა გაიზარდოს საშუალო და მცირე ზომის ეკონომიკების წილი. ეს განსაკუთრებით გაჩვენა ჩვენს რეგიონებში ვიზიტებმა, სადაც კიდევ უფრო ესე ვთქვათ მძაფრად დგას ეს საკითხი, ვიდრე დედაქალაქში და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ რეგიონების ჩართულობაც იყოს, ესე ვთქვათ, ძალიან მაღალი. ჩვენს მიერ შემუშავებული იყო, ესე ვთქვათ, სპეციალური დაბეგვრის რეჟიმი საშუალო და მცირე ზომის საწარმოებისათვის, რომელიც გაკეთდა შესაბამისი ანალიზის საფუძველზე და შეიცვალა განაკვეთი, ესე ვთქვათ, შემოთავაზებული ვარიანტი შეიცვლება განაკვეთი, რომელიც შემცირდება 5ჯერ, საშემოსავლო გადასახადის 5%-დან 1%-ამდე და გარდა ამისა ზღვარი, ვთქვათ, როდესაც ბიზნესში ჩაითვლება მცირე მეწარმე 100,000 ლარიდან გაიზარდა 500,000 ლარამდე და საიდან მოვიდა ეხა ეს რიცხვი, ხო, 500,000 ლარი. პირველი ამოცანა ჩვენი იყო ის, რომ მაქსიმალურად ბევრი მეწარმე ჩართულიყო აი ამ პროექტში. მაქსიმალურად ბევრ მეწარმეს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ესარგებლა აი ამ შეღავათიანი დაბეგვრის რეჟიმით და ჩვენ და ესე ვთქვათ, ჩვენი შემოთავაზება, რომ ეს ზღვარი იყოს 5,000, რაც ფაქტიურად 99%-ზე მეტ მეწარმეებს და მეწარმე ფიზიკურებს მოიცავს. ანუ აბსოლუტური უმრავლესობა იქნება ეს. შესაბამისად, ანუ სწორედ ეს იყო მიზანი, რომ მაქსიმალურად ესე ვთქვათ, ჩართულობა მოგვეხდინა ყველა მეწარმე ფიზიკური პირისთვის, რაც 500,000-იანმა ზღვარმა ამის საშუალება მოგცა დაახლოებით 120,000 მეწარმე ფიზიკურ პირს ეხება პირდაპირ აღნიშნული რეფორმა და ბუნებრივია დაინტერესებაც, რომ ძალიან მაღალია და ამას აჩვენებს ჩვენი შეხვედრები, ესე ვთქვათ, უშუალოდ რეგიონებში. ესეთი ტიპის ბიზნესები ძირითადად უმრავლეს შემთხვევაში არის საოჯახო ტიპის ბიზნესები, სადაც ვთქვათ, ოჯახის წევრები არიან ჩართული ამ საქმიანობაში და 120,000 გადამხდეს, თუ შესაბამისად გავამრავლებთ კიდე რამ ოჯახის სამ წევრზე, საკმაოდ დიდ მასშტაბზე გავდივართ, ხო, ჩვენი მოსახლეობის ძალიან დიდ რაოდენობას უშუალოდ პირდაპირ ეხება აღნიშნული რეფორმა. ერთი დამატებითი კითხვა მინდა კიდე დავსვა იმას მიმართებაში, ის რაც თქვენ გააკეთეთ რეალურად, ანუ განაკვეთის კლება 5-1%-ამდე და ზღვის აწევა 100,000-დან 500,000-მდე, თქვათ მომავალში, თქვათ შემდეგ წელს თუ მოგცემთ იმის საშუალებას, რომ ＤＧ-ს დასაბეკრი ბრუნვაც გაზარდოთ 100,000-დან ზემოთ. და ეს უფრო ასე ვთქვათ, არსებითად დაფარავს იმ მცირე მეწარმეებს და უფრო გააძლიერებს მათ ფინანსურ მდგომარეობას ამ კუთხით, ვიდრე ვთქვათ ეს გვაქვს დღეს. იქნება ხვალე. ჩვენს მიერ შეფასებული იყო, როდესაც მუშაობდით მცირე მეწარმეებისთვის, ასე ვთქვათ, შესაბამის და შეღავათიანი თუ პრეფერენციული დაბეგვრის რეჟიმების შემუშავებაზე, ჩვენს მიერ შეფასებული იყო ყველა საშუალება, რით შეიძლებოდა ეს ვთქვათ, უფრო ვთქვათ, მიმზიდველი გაგვეხადა მცირე მეწარმეობა. ამ ნაწილში არსებითად საშემოსავლო გადასახადის შემცირება 5ჯერ და ზღვარის გაზრდა 5ჯერ ანალოგიურად იყო, რა ვთქვათ, ბევრად გარდაულად, ბევრად უფრო დიდი სარგებელი, ვიდრე ეს ყოფილიყო დამატებული ღირებულების გადასახადი და სხვათა შორის ＤＧ ზღვართან დაკავშირებით ჩვენს მიერ ჩატარებული არის ანალიზი და ძალიან საინტერესო, ესე ვთქვათ, მონაცემები გვაქვს ამ მიმართულებით, აი მაგალითისთვის გეტყვით 2016 და 2017 წელს სულ 25,419 გადასახადის გადამხდელი გახდა დარეგისტრირდა ＤＧ-ს გადამხდელად. აქედან 93% მეწარმეებისა ＤＧ-ს გადამხდელად დარეგისტრირდა ნებაყოფლობით. იმიტომ რომ მას სჭირდება დამატებული ღირებულების გადასახადის ჩათვლა. საგებია. ანუ ＤＧ-ს მიწოდებას აქვს შესაბამისად ჩათვლის კომპონენტი, ხომ? იმ შემთხვევაში ხე ჩვენ შეხვედრებზე ყოველთვის ასე ვთქვათ შესაბამის მაგალითებით მივდივართ, ხო? ანუ იმ შემთხვევაში თუ ბიზნესს აქვს რაიმე ტიპის ასე ვთქვათ ექსპორტთან დაკავშირებული ოპერაციები, თუ ის ＤＧ-ს გადამხდელი არ არის, გადახდილი ＤＧ, რომელიც მის საქონლის ან მომსახურების შეძენაშია, ამ შემთხვევაში მთლიანად ხარჯია მისთვის. და არა აქტივი. და არა აქტივი როგორც. მაგალითად თუ რაიმე ძირითად საშუალებას ყიდულობს, ესეთ შემთხვევაშიც მას გრძელვადიან ნაწილში ის ან ხარჯად აღიარება თუ ＤＧ-ს გადამხდელი არ არის, ან აქტივის ნაწილად განიხილება, რომელიც დახვდება უკვე ჩვენი ახალი რეფორმა, რომელიც დაუბრუნებს ამ თანხას 5-7 სამუშაო დღის განმავლობაში. შესაბამისად, ამ მთელი რიგი ოდენობა ამ მეწარმეებისა, რომლისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად ＤＧ-ს ზღვარ, მაღალ ზღვართან დაკავშირებით მიჩნეულია, რომ ＤＧ-ს მაღალი ზღვარი ხელს უშლის საწარმოებს, ესე ვთქვათ, მცირე საწარმოებს განვითარებისთვის და ყოველთვის კონცენტრირება ხდება აი ამ ზღვრის გარშემო საწარმოების. თუმცა მნიშვნელოვანია ისიც, რომ პრაქტიკაშიც რეალურად ეს ეხება გადამხდელებს, ურჩევნიათ გახდნენ ＤＧ-ს გადამხდელები და შესაბამისად მიიღონ ის ჩათვლები, რაც ჩათვლებით მათ ეკუთვნით, ვიდრე ესე ვთქვათ, არ იყვნენ ＤＧ-ს გადამხდელი და კონცენტრირება გააკეთონ ერთ კონკრეტულ, რა ვთქვათ, რიცხვზე, ხო, რომელიც იქნება ზღვარი. თუ ავიღებთ ახლა მაგალითად ჩვენ საერთაშორისო პრაქტიკასაც, ანუ დამატებული ღირებულების გადასახადი ზღვარი არ ითვლება, ესე ვთქვათ, საშეღავათო ნორმად არც სხვაგან. რატო? იმიტომ რომ ძირითადად ზღვარის განსაზღვრა ხდება ყველა ქვეყანაში იმის და მიხედვით, ვთქვათ, სახელმწიფოს რამდენად თუ ღის ადმინისტრირების გაკეთება იმ ზღვარის ქვევით. აი ჩვენ თუ ავიღებთ ევროკავშირის ქვეყნებს, თითქმის ნახევარში მაინც ეს ზღვარი არის 15,000 ევრო და აქედან რო შევადაროთ თქვათ ის იმ ქვეყნის ეკონომიკა ჩვენ ეკონომიკასთან შეიძლება ზოგ შემთხვევაში 10 ჯერ დიდიც იყოს, ხომ? ანუ და არის 15,000, 50,000 ლარი, ასეთ შემთხვევაში, ხო? ანუ ამ შემთხვევაში მიზანი არ არის, რომ ეს გარკვეულ შეღავათის გამოყენება იყოს, საუბარია იმაზე, რომ აი იმ თანხაზე 15,000-ზე დაბლა უბრალოდ სახელმწიფოს იმდენად ხარჯიანია სახელმწიფოსთვის ამის ადმინისტრირება, რომ აღარ უყირს უბრალოდ ადმინისტრირება რომ გააკეთოს. შესაბამისად, ხა ჩვენ თუ გავითვალისწინებთ მასშტაბს საქართველოს ეკონომიკის, ასევე თუ გავითვალისწინებთ იმ ელექტრონულ სისტემებს ＤＧ-სთან მიმართებაში განსაკუთრებით, რომელიც ჩვენ გვაქვს და ალბათ 80%-ს ესეთი სისტემები ნამდვილად არა აქვთ ევროკავშირის არც ერთ ქვეყანაში. შესაბამისად, ანუ საუბარი მაქვს, რომ დანახარჯები ბევრად უფრო ნაკლებია, ვიდრე ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებში ადმინისტრირების, ნუ ესეთ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ზღვარი აბსოლუტურად შეესაბამება იმ რეალობას. მესმის, რომ ვთქვათ, ეს ზღვარი არის დიდი ხანი და ასე ვთქვათ, არ მომხდარა ამის გადახედვა, თუმცა ეს ზღვარი არ არის, ესე ვთქვათ, გამსაზღვრელი იმის შეღავათის, ესე ვთქვათ, ფორმის სახე არ აქვს ამ ზღვარს არც ერთ ქვეყანაში. ანუ ნაკლები ეკონომიკური დატვირთვა აქვს ამას ზოგადად ბიზნესის განვითარების კუთხით, ხო? ნუ განსაკუთრებით მცირე მეწარმეებისთვის, როდესაც მე ხდება აი ამ ზღვარის გარშემო კონცენტრირება და პირობითად ვთქვათ, რო იყოს 200,000 ლარი, ანუ მოხდება 200,000 ლარზე კონცენტრირება და არა ვთქვათ 500,000 ლარზე, რა არის ისაც გვაქვს, ხო, რომ მინიმუმ 500,000 ლარი მაინც იყოს მცირე მეწარმე. ანუ ზოგადად ქვეყანაში ბიზნესი, დიდი ბიზნესი საიდან უნდა გაჩნდეს? უნდა გაჩნდეს ჯერ მცირე ბიზნესი, უნდა გაიზარდოს საშუალო ზომის კომპანია და საშუალო ზომის კომპანია უნდა გახდეს მერე დიდი ბიზნესი. ანუ წყარო მაინც ძირითად შემთხვევაში ეს არის და შესაბამისად, ანუ აი აქ რაიმე მოტივაციები რომ გარკვეულ ზღვარზე ჩაიკეტოს და აი ზღვარზე მოხდეს კონცენტრაცია, მაინც სასურველი არის. ალბათ ისაც უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ, რომ ის ჩვევა რაც ბიზნესში ამოუყალიბდა ასეთ ზღვართან მიმართებაში, ესაც ალბათ მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ ამ ჩვევას მოკლედ ითვალისწინებენ დღემდე. შემდეგი თემა, რასაც მინდა ლაშა შევეხო, ეს არის მსოფლიო ბანკმა გამოაქვეყნა, ასე ვთქვათ, კვლევა და საქართველო დაასახელა, ასე ვთქვათ, მეხუთე ქვეყანად მსოფლიოში გადასახადების კუთხის, გადასახადების ადმინისტრირების CEO-ლის კუთხით და მათ შორის ასევე აღნიშნა ბლოკჩეინიც და ასე ვთქვათ, ის მიღწევები, რაც ჩვენ ქვეყანას აქვს. ის რეფორმები, რასაც თქვენ ატარებთ, ახლა ძირითადად მიმართული არის გადასახადის კლებისაკენ, ხო, საშემოსავლო გადასახადს 5-დან ვამცირებთ 1%-ზე და პლუს ამას ზღვარს ვდით. მინდოდა დამესვა ეგეთი კითხვა, რომ შარშან ჩვენ წარმატებით გავიარეთ ტესტი, სადაც ქვეყანა არ მოხვდა ეგრეთ წოდებულ შავ სიაში, აი ამ კუთხით, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან კარგი საქმე გააკეთეთ, რომ ჩვენი ქვეყანა მიუხედავად იმისა, რომ დაბალი გადასახადები გვაქვს და ასე ვთქვათ, გამარტივებული რეჟიმები გვაქვს და მსოფლიო ბანკიც ამას აღნიშნავს და ისი დასტურიც არის არა მარტო ეს, ვთქვათ, რეპორტი მათი, არამედ ძალიან ბევრი სხვა რეპორტი, როგორც მსოფლიო ბანკის, ასევე სხვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების, აი ეს ცვლილებები, რაც ეხება უშუალოდ გადასახადების შემცირებას და ზღვრების გაზრდას, ხო, ანუ ნეგატიურად ხო არა ისახება იმ რეპორტებში, რასაც ევროკავშირის, ასე ვთქვათ, კომისია გააკეთებს წლის ბოლოს. ანუ რამდენად მზად ვართ იმისათვის, რომ ნეგატიური ეფექტი არ ქონდეს ამას ქვეყნის საგადასახადო, ასე ვთქვათ, რეიტინგზე და იმიდზე. ამ მიმართულებით სხვათაშორის ძალიან საინტერესო, ესე ვთქვათ, და მნიშვნელოვანი პროექტი დაიწყო ევროკავშირმა, რომელიც უკვე უშუალოდ ეხება ესე ვთქვათ, საგადასახადო რეჟიმების შეფასებას, სადაც ნუ 17 ქვეყანა მოხვდა პირდაპირ შავ სიაში, 47 ქვეყანას მიეცა დაახლოებით ერთი წელი, რომ იმისთვის რომ არ მოხვდეს შავ სიაში, კი, დავალება, რომ სხვათაშორის პირდაპირ მითითება, რომელი რეჟიმები უნდა გააუქმონ მათ კანონმდებლობაში. და სულ იყო 90 ქვეყანა, საიდანაც საქართველო მოხვდა იმ ნაწილში 64-ს მიღმა, სადაც, ასე ვთქვათ, ჩვენი საგადასახადო რეჟიმები იქნა, ასე ვთქვათ, შესაბამისობაში შეფასებული, როგორც შესაბამისობაში ევროკავშირის კანონმდებლობასთან. ანუ ამ უშუალოდ აი ამ, ასე ვთქვათ, შეფასების პროცესს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები საბოლოო ჯამში იქიდან გამომდინარე, რომ როგორც მინიმუმ, ესე ვთქვათ, ეს რომ მინიმუმ სტანდარტად არის აღებული, რომ არც ერთი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი ქვეყანას, რომელიც იქნება შავ სიაში, უბრალოდ დაფინანსებას არ მიცემს და ამის ცოცხალი მაგალითებიც გვაქვს ჩვენ სხვათა შორის, მიმდინარე დაფინანსებებსაც კი უჩერებს, მიმდინარე პროექტებსაც კი არ ასრულებს, მაგალითად მსოფლიო ბანკი, ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკი და საინვესტიციო ბანკი ევროპის, ყველა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი პრაქტიკულად აჩერებს, გარდა ამისა ქვეყნები ინდივიდუალურ რეჟიმში განიხილავენ დამატებით გადასახადების შემოღებას უშუალოდ იმ ესეთ ქვეყნებთან მიმართებაში, მაგალითად საუბარია 35%-იან წყაროსთან დასაკავებელ გადასახადებთან, რომელიც თავის მეწარმეს დაუკავებს, იმიტომ რომ ურთიერთობა აქვს ესეთი ქვეყნის საწარმოსთან. ნუ პრაქტიკულად ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა ხდება იზოლირებული საერთაშორისო, ესე ვთქვათ, ვაჭრობაში და ნუ ასე ვთქვათ, რაღაც გამოყოფა ხდება ქვეყნის ძალიან ესე ვთქვათ ცუდი ფორმით. შესაბამისად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, მიმართულება და ესე ვთქვათ, ჩვენ უკვე ესე რო ვთქვათ, გარკვეული ფილტრი გვაქვს დაყენებული, ყველა ცვლილება, რომელიც ფინანსთა სამინისტროდან გამოვა, ჩვენ უნდა ჩავთვალოთ, რომ აი ამ ფილტრს, ევროკავშირის ესე ვთქვათ, შეფასების ფილტრს გავლილი იქნება და შესაბამისად ისე წარედგინება საზოგადოებას. რა თქმა უნდა, ეს ნაწილი ცვლილებებისა შეფასებული იყო ჩვენს მიერ და შესაბამისად აქ არანაირი რისკები არ არსებობს ამ მიმართულებით. ძალიან კარგი. წარმატებას გისურვებთ. საქმე მაყურებელს დავუანონსებთ, რომ ფინანსთა სამინისტროს მხრიდან შეხვედრები გაგრძელდება რეგიონებში. შემდეგი შეხვედრები სად გექნებათ, ეს რო გითხრათ, სამ დაგემშვიდობებოდეთ. ჩვენ დავიწყეთ შეხვედრები მარნეულში გავმართეთ პირველი შეხვედრა, შემდგომ იყო ბათუმი, შემდგომ ქუთაისი, შემდგომი შეხვედრები იქნება აუცილებლად თელავში, ახალციხეში, გორში, ზუგდიდში და ასე ვთქვათ, საქართველოს მთელ ტერიტორიას მოვიცავთ ამ. იმედია დაინტერესებული ადამიანები გარკვეულ ინფორმაციას, მათ შორის საქმე ინტერეს ეთერიდანაც მიღებდნენ, მაგრამ თუ კითხვები დაგრჩათ, გრძელდება შეხვედრები და შესაბამისად გექნებათ შესაძლებლობა, რომ ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლების მხრიდან, უშუალოდ მინისტრის და მისი მიმოადგილეების მხრიდან მიიღოთ დამატებითი განმარტებები. მადლობა სტუმრობისათვის, მადლობა რემი მასპინძლობისათვის, არაჩვეულებრივად წაყვანილი ეთერისათვის. ეფრემ მურუმაშვილს და ლაშა ხუციშვილს მასპინძლობდით საქმიან დილაში. ჩვენ გემშვიდობებით, წინ გელოდებათ ქალების ნარატივი გვანცალაღიძესთან ერთად ზუსტად 11-ზე და აუცილებლად უნდა დაელოდოთ ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკას. ძალიან საინტერესო სტუმრები და ძალიან საინტერესო თემები გელოდებათ.